lyse gul i Pikachu. Çıkaya giriyor ha. Ümitor real olarak Twitter motamaşe mame ეხაც თეორი გავიარე, პროჟე გავაკეთე სპეციალურად განვითარების, ანუ ჩემი თემა რა იყო, რა ქშრო მოვბრუნდი, რეალურად ისეთი პერიოდი გავიარე, ბახ უცე მორჩა ყველაფერი მეთქი, ან უნდა ეს ცუდი მხარე კარგად ვაქციო, ან მაშინ მორჩა, იმიტომ რომ სხვა რამაც პერიოდი. თემა იყო ის, რა შეესწონებს მე დავუშვი იქნებ ვიღაცას დავეხმარო და ეს თუ იქნება ხდები რას ვიძახი მიდგომა თვითონ ვარჯიშისადმი ეს თუ სამედიცინო მხრივ ხოლაზე ხარ რაღაცები რაც გამიულია რა თუნდაც შედი მე გამოვიტანო ხო მოიტანე აი როჩო მოგესალმებით ზურფასო მაყურებლებო, დიდხნიანი პაუზის შემდეგ Inside Rugby დაბრუნდა ჩვენს ეთერში. დაბრუნდით მეორე სეზონით. ანტონ ფეიქრიშვილი, გიორგი ბარბაკაძე ვიქნებით თქვენთან ერთად და დღეს გვყავს გახსნაზე, მეორე სეზონის გახსნაზე ძალიან საინტერესო სტუმარი, რომელსაც დიდი ხნის განმავლობაში ველოდებოდით, ვიტო კოლილიშვილი. დიდი მადლობა, ვიტო, რომ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი ხარ. ანტონ მიესალმები ის ჩვენს ერთგულ მაყურებელს და ძალიან ბევრი ყოფილი ვართ იმდენიმე კითხება და როდის დაიწყებთ, როდის დაიწყებთ ერთი სული ქონდა ეგ ერთი და მეორე კიდე იმხელა ის ვიგძენი რა, ანუ პასუხისგებლობა რომ მალე დამეწყარო ამდენი ხალხისთვის ეს ლოდინი კარგად პოზიტიურად გადამექცია. როგორ ახარ ვიტო? კარგად, კარგად. მეც პირველ მივესალმები თქვენს მაყურებელს, მსმენელს, გილოცავთ ახალი სტუდიიდან ახალი სეზონის დაწყებას და რა ვიცი, გისურვებს, რომ უფრო მეტი კიდე საინტერესო თემები განგეხილოთ და კიდე უფრო მეტი წარმატება თქვენ სფეროში. კარგ საქმეს აკეთებთ. შეუცდებით, ნამდვილად, ვიწყებთ ახალი იდეებით, ახალი სტუდიით. დიდი მადლობა Leader Sports იმისთვის, რომ გვერდში გვიდგას, გვეხმარება, აგერ ახალი სტუდია. შევეცდებით უფრო მრავალფეროვანი გავხადოთ, აგერ ნაკრების თამაშებზე ვაპირებთ რაღაც პატარ-პატარა სიუჟეტების გაკეთებას. იქნება ხოლმე ასევე პროფილებს გავაკეთებთ, როდესაც მოვლენ მორაგბეები, ჩავწერთ, ვისაუბრებთ მის კარიერაზე, შეიძლება ყველა ლაივში არ იყოს, მაგრამ პატარ-პატარა პროფილებსაც დავამატებთ ხოლმე, პლუს კვირაში ერთხელ ესე ლაივით აუცილებლად გავა ხოლმე შევეცდებით, რომ რაღაც ჩვენი წვლილი შევიტანოთ და შევაყაროთ ხალხს რაგბი, ვინც ის ჯერჯერობით აი მაინც გადაწყვეტილების მიღების პროცესია. შევეცდებით ნამდვილად. რა ვიცი, გეგმები დიდი გვაქვს Leader Sports-ის დახმარებით. გვექნება ტრადიციულად ვაგზავნებთ ამ ტრადიციას და გვექნება სამი შეკითხვა ხოლმე. თითოეულ შეკითხვაზე უნდა გაგვწეთ პასუხი. Facebook-ზე მიმდინარეობს Leader Sports-ის Facebook გვერდზე მიმდინარეობს ლაივი, Inside Rugby-ის YouTube გვერდზე მიმდინარეობს. ორივეგან იაქტიურეთ, მოგიწოდებთ და დაგვალაიქეთ, ეს ჩვენ ძალიან დაგვეხმარება და აშიარეთ. გათამაშდება 30,000 ბეთმარკეტ ქულა, თითოეულ კითხვაზე პასუხის გაცემა არის 10,000 ქულა, რომელიც დაგერიცხებოთ. უბრალოდ უნდა იყოს ახალი კანონმდებლობის მიხედვით 25 წელს ზემოთ აუცილებლად, რათა უნდა ქონდეთ ვერიფიცირებული Facebook გვერდი. გაუქმებულია რო უწერიათ ისინი უბრალოდ ვერ მიიღებენ და პლუს ამას წინასწარ პასუხები, რა თქმა უნდა, ანუ არავინ არიცით, მაგრამ ვიღაცები წერენ ხოლმე ხანდახან, წინასწარ სანამ გადაცემა დაიწყოთ 15 წუთით ადრე წერენ ხოლმე და ესეც გავითვალეს, წინასწარ პასუხი არ იქნება, რა თქმა უნდა. გადაცემის პროცესში დაისმება ეს შეკითხვა. ხო, არ ვართ. ვიტო, რა ჩვენ პირველ შეკითხვა ესე იქნება, აი როგორ მოხდა, ეხა მამაშენი თეატრში იყო, კინოში იყო, დედაშენი ძალიან ისე ცნობილი ქალია. აი შენი რაგბთან მოხვედრა როგორ მოხდა და ვის ინიციატივა იყო, როგორ მოხდე ჯერ შენ და მერე შენი ძმა, ხო, მერე უკვე. მოკლედ მოყვები, იმიტომ რომ მე მგონი ბევრჯერ მაქვს ნათქვამი, არ ვიცი, ან თავიდან გავხსნი თუ. ბაჭო დავიდოს, შევიდა სხვათაშორის პირველად ჩემი ძმა რაგბზე და ის რომ შევიდა, მე როგორ მეც გამიჩნდა რომ შეიძლება და მე შევსულიყავი, მაგრამ მანამდე იყო ის რომ ყოველთვის რაღაცა, ანუ ბევრი სპორტი ვცადე და დიდხანს ვერ ჩერდებოდი რა ეს სპორტზე რა. ვერიპოვე. აი ვერ ვიპოვე რა. მაგათა აი ბოქსზე და კალათბურთზე ერთად დავდიოდი, მე რეცურვაზე, მე რაღაც პერიოდი ხრიდოლზეც დავდიოდი, რაღაც მამაჩემა ქართული ორთაბრძოლები ეგ. ნუ რაღაცეები იყო რა, ხო იცი, აი ბავშვი რო ხარ რა. ფეხბურთი არ მივლია სხვათაშორის. მე ფეხბურთს მივლია. ჩვენ ორივენი ერთგუნჩ მეკარეები ვიყავართ.
მერე მოხდა ისე რომ ანუ ხო იცი ხა დიდი ღმის გავლენა რა რომ რაგბი და ისე მოიკიდა ჩვენთანაც უბანში რა და მაგრამ მე დიდი ვიყავი უკვე რომ შემოვედით 15 წლის ვიყავი 14-ის მე მგონი 15-ის გავხდი და ანუ შინაგანად სულ მქონდა ის განცდა რომ უკვე დავაგვიანე რა და აი ჩემი ძმა რომ მივიდა უკვე მე ვთქვი კაი გავყვევი რა და მივედი და გავყვევი და პირველივე ვარჯიშის მერე რა ვიგემე კაი ქეციოდა ის შებოჭეოდა ვთქვი პირველი მწვრთნელი და რომელ გუნდში მეხვედი ну ხა ჩვენ კი ვიცით მაგრამ ხო ჩემი მწვრთნელი იყო პირველი ლელოში აი ტვინიშერყვები რაც შევა შურა თაყაიშვილი მე მომიწია ისე რომ ლევანთან გადავედი მაისაშვილთან უკვე ალიგაში როცა გადავედით და მაგრამ მას მერე კი წავედი საქართველოდან რა ანუ ოღონდ ეს პერიოდი იყო ის რომ ბელიგა ალიგა ლევანთან გადავედით მერე უკვე უმაღლესში აღწევს 17 წლიდან რა მშობლის ის როგ ჭირდებოდა ხელმოწერა მე და რამოდენიმე მოთამაშე ხო და ძალიანშნელოვანია ვინ არის შენი პირველი მწვრთნელი რა როგორ მოგიდგება როგორ შეგაყვარებს სპორტს და მეც შესაძლოა მეორე ხაზელი ვიყავი თავიდან მაღალი გამხდარი ხო და ისე მომიწია რომ 3-4 თვის მერე ახალი შესული ვიყავი სინჯებზე გამიშვეს რა ნაკრების რა ფაქტიურად იქ ვისწავლე რაგბი რა ანუ აი ხო იცი გუნჩი რო ორ სამ თამაშს მოასწრებ და იმიტომ რომ მაღალი ვიყავ მაშ რა იყო სულ მე მგონი 40 თუ 45 კაციდან ირჩევნა ხოლმე ხა დღეს რო არჩევანი გვაქვს ეგეთი რა ქვია მაგას ფუფუნება არ ქონია მაშინ რა და ну моклет мере იყო дато коци коцаძე коцирზე სტამბულა ჰმმ სწორად გავიხსენე თუ სადღაც აი სტამბულასაც დიდი ის ქონდა რა ნაკრებში 17 წლამდე ნაკრებში თუ 16 წლამდე ნაკრები იყო მილსში ვითამაშეს ტურნირი ხო, ну ესე გავიარე რაღაც პირველი პერიოდი. მე მგონი მარტო მივლაპარაკობ, ცოტა ჩამეკითხე. ერთ ნაკრებში რომ მოხდები, მე უკვე ხო, მე უკვე ეს საფეხურებია, რომელსაც გადიხარ. ეროვნულზე ოცნებო, ფიცი უკვე როგორ. ხო, ეს პირველი ნაკრები და პირველი ბოლშევიკი. აი, მაგაზე მივალთ. ა ვიტო, როგორ მოხდა შენი, ანუ ბევრი არ გითამაშია საქართველოს ჩემპიონატში, ბევრი არ მოგიწია და შემდეგ წახვედი უკვე საფრანგეთში. როგორ მოხდა ეს შენი პირველი ეგრეთ წოდებული ტრანზიტი საფრანგეთში უცხოეთთან შეხება? მithumat ეს თან საკმაოდ ცოტა გვიან ქონდა დაწყებული რაგბის თამაში. სხვათა შორის იქიდან დავიწყებ რა, რომ კი ბატონო. მოვასწარი ბელგიის თამაში, მოვასწარი ალიგის თამაში, ანუ და მოვასწარი საქართველოს ჩემპიონობა ლელოსთან ერთად და თასიც, ანუ უმაღლეს ლიგაში ორი სეზონი ვითამაშე, ეგრე არისო, რომ ანუ წავდა წავედი რა. პირიქით დაჟე 18 წლამ ანუ ნაკრებში უკვე მქონდა რაღაც თამაშები, ნათამაშები და მე ვფიქრობ, რომ ძალიან ლიმიტზე წავედი რა უკვე, ანუ 20 წლის წავედი, ხვდები რას ვიზახი ხა? გვიან წავედი რეალურად რა, 20 წავედი, 21-ის გავხდი. და მოხდა ისე, რომ სანაკრებო შეკრება გქონდა კლერმონ-ფერანში და თავიდან პირველი ინტერესები ხო იცი მაინც იქიდან დაიწყო და მერე უკვე სინჯებზე ჩავედი კაკოვინთან. ხო იცი ადრე როგორ იყო, პირველი რო წავიდო და ვიღაცა უნდა ერთი მაინც თუ ქონდა საშუალება რაღაც ამ შემთხვევაში იყო კაკოვინი და კაკოვინთან ვიყავი სინჯებზე ჩასული და ისე მოხდა რომ ბრიფში მაშინ იყო კაკრას ახალი თემა რომ 3 წელი გჭირდებოდა რომ ჟიფში გამხდარიყავი და მე ჩემ აი ვეღარ ლაგდებოდა ეს 3 წელი არ გამოდიოდა თუ ზუსტად 23 წელი მიწევდა და მოკლედ რაღაც არ მოომარდა და მომწია კლერმონში წასვლა გზად ჯიმში რა იყო დაურეკე და
იქაც ანალოგიური რა, ანუ მელოდებოდნენ სინჯები გავიარეთ, მე რაღაც პროცესი გაიწელა ძალიან, ხო ვიცი ადრე როგორ ხდებოდა, ერთი წელი, ანუ ტესტიდან ერთი წლის თავზე უნდა ვიზა მოგსლოდა და ეს ვიზა საფრანგეთის აერშო ან მოგცემდა ან არ მოგცემდა და მაშინ ის პერიოდი დაემთხვა რომ არ იძლეოდნენ მარტივად ვიზას და მოკლედ კიდე დაგვიანებით, ანუ მაისში რომ უნდა წავსულიყავი, აქ ხო იცი გაგიჟებული რომ ვარჯიშობ გუნჩი რო თქვი რომ მივდივარ სინჯებზეც იყავი და რაღაც და მომიწია ის რომ მე შავი ზღვის თასი იყო პირველად აქ რუმინეთი და რაღაცებს რომ ვეთამაშე და მოდი ბარემ ვითამაშე პექტურნირს ვითამაშე და სხვათა შორის აი მაგტურნირს ვითამაშე და მე წავედი სექტემბერში მე მგონი თუ ოქტომბერში ისიც ესპოარებში ესპოარებში პირველი წელი ესპოარებში თუ ორი წელი ესპოარებში ვიყავი და მე პროფესიონალებში ანუ პირველივე წელს რო ჩავედი სტრაფად მოხდა ინტეგრაცია მართალია ძალიან რთული იყო მაგრამ მაგაშიც ალბათ რაღაც დონეზე დროც მოვიგე იყვალიც იყო არ ვიცი რას ვიძახი პირველი თამაში მათამაშეს ეს უცებ ვიღაც დაიმტრო და მე მგონი კასტერთან ვითამაშე იმ დღეს ლაპარაკობდი ყველაზე მაგარი ბოჭვა რაც მომხვედრია მე მომ შოტკინემ გაიხსენა ბურთი ავიღე კრეზ შემიყვანა ჩვენ 9 ნომერი დააყენეს 10 ნომერზე და შემიყვა აი ამ ბიჭს აუგდეო და მეც ხა იცი და უნდა ვთქვი ამიგდე და რამე და იქიდან ტეკორი და მეორე მხარეს მასო აი ორი და და ხა ხა გაზაფხული იყო კასტში რო ითამაშე კი მახსოვს ხო და ეგ იყო ჩემი პირველი და შემდეგ წელს უკვე მსოფლიო ვითამაშე 21 წელს 2011-ში ხო. ხო და მე უკვე რო ჩამოვედი, მე მგონი მაგის მე მოხდა უკვე როს იქ ვიყავი რა უკვე პროფესიონალებთან. ანუ სწორად მახსოვს. არ გიჭირდა? აი თავიდან წახვედი სულიად ახალგაზრდა ბიჭი, აი ესე მარტო ოჯახის გარეშე, იმიტომ რომ შენები აქეთ კენიყვენ, მარტო არ გიჭირდა? აი რა პრობლემებთან იყო მაინც დაკავშირებული? ხა იყო ხო პრობლემები, ენობრივი ბარიერი, ჩადიოდი, უნდა დაგემკი სხვა კულტურა აბსოლუტურად, ფიზიკურად ხო არ გიჭირდა? ანუ იმ კუთხით რომ საქართველოს ჩემპიონატი და როდესაც წახვედით უნდა საფრანგეთის ესპოარებში, ჩვენ გადაცემაში ბევრი საუბრობდა ამასთან კავშირებით რომ უჭირდათ რა არ იყვნენ მაინც მზად და რაღაც გარკვეული პერიოდი დაჭირდა მაინც იმ გზის გასავლელად რომ თქვათ იმ დონეზე ასულიყო და უმაღლეს დონეზე დაჭირდა რაღაც გარკვეული გადამზადების პროცესი. აი შენთან როგორ იყო? იგივე ფსიქოლოგიურად, ფიზიკურად? რთულია პირველ რიგში ის რომ მიდიხარ სრულიად უცხო გარემოში, სადაც არავინ არ გიცნობს. და თავიდან ნულიდან უნდა დაიწყო ყველაფერი რა და უბრალოდ რო თავი დავანებოთ ფაქტიურად როცა მიდიხარ ამ ასაკში ესპოარების ასაკში და უკიდე უფრო პატარები მიდიან დღეს მაგალითად იმაში ცხოვრობ რა რა ქვია იმას საერთო სტუდენტურ საცხოვრებაში საერთო საცხოვრებაში ან ფაქტიურად იმის რა ქვია შეკრების რეჟიმში გადიხარ რა და პირველი 6 თვე ალბათ ძალიან რთული იყო რა. მიუხედავად იმისა, რომ ქართველებიც ვიყავით და გეხმარება ხშირ შემთხვევაში, მაგრამ მეორე მხრივ ცოტა გაფერხებს ინტეგრაციის ამბავში, იმიტომ რომ ფრანგებთან ნაკლები ურთიერთობა გაქვს. მაგრამ ისევ ის, რომ რაღაცა პერიოდის მერე ხვდები, რომ აქ ხარ იმისთვის ჩამოსული, რომ რაღაცა მიზნები გაქვს და ამ მიზნებისთვის უნდა რაღაცები გადადო გვერდზე და მithumetes ეხა ჩემ შემთხვევაში უფრო რთული იყო ის რომ მე იქამდე ჩავსულიყავი ვიდრე იქ უკვე იქ ვიცოდი რომ იქ რო ჩავედი უნდა დავრჩენილიყავი გაიგე ანუ იმდენი ხანი გამეწელა ეს პერიოდი და ფსიქოლოგიურად უკვე იმდენად მინდოდა რომ აი იქ მართლა ჩავსულიყავი რომ იქ რომ ჩავედი მართალია რთული იყო მაგრამ აი სირთულე უფრო მარტივად გადავლახე თან რაღაც პერიოდში თუ ნაკრებში გიწევს თამაში, მაგრამ გეხმარება ჩამოდიხარ, ჩადიხარ, ჩამოდიხარ, ჩადიხარ რა. და ეს პერიოდი დამემთხვა პირველ წელს რა და უფრო მეორე წელი იყო მგონი რთულ. იმიტომ რომ დიდი ის მქონდა რა ნაკრების მე. და ანუ პირველი წელი სპორტებში და უკვე პირველ გუნდთან ანუ როდის დაიწყე უკვე ვარჩი. პირველივე წელს რა ქვია მეორე ის რო დაიწყო
დეკემბერი, ანუ მეორე ფაზა ჩემპიონატს. წრე. მაშინ ვითამაშე თქონი რაღაც თამაში და უკვე აი მაგიდან უკვე აი ვარჯიშებზე გეძახდი. რა იყო იცი ადრე წელს რა არის და ეხლა რა, მე მგონი უმრავლეს გუნდში და სხვათა შორის კლერმონშიც ეს ახალი წვრთნელები რომ მოვიდნენ და თვითონ დიდი ეგოტია განვითარების ამბავში ძალიან უნდა რომ დაახლოვოს სენდეფორმაციონი და ეს ახალგაზრდა მორაგბეები პროფესიონალებს, ანუ უფრო მეტი ინტეგრაცია რომ მალე მოხდეს რა და ადრე ეგრე არ იყო. მე ეს პუარებში მაგალითად სულ სხვა კომბინაციები მქონდა და სულ სხვა სათამაშო გეგმა და ხაი ხვალ რომ მეტყოდნენ რომ ამოდი უნდა ერთი კვირა ივარჯიშო, იმ ერთ კვირაში იმდენს დაგაყრიდნენ რომ წარმოიდგინე რა თამაში გაქვს და არი თამაში რომ მაგარი რთული იყო რა და აი ეგ ამბავი ცოტა რთულად ხდებოდა მაშინ რა სხვათა შორის და ეხლა უფრო მარტივად არის რა და ჩემ შემთხვევაში მოხდა ის რომ ანუ ეს პუარების უკვე ბოლოს რა ბოლოს უკვე ამწევდნენ ხოლმე ვივარჯიშებდი თუ ჭირდებოდა და მე გამომიშოდნენ რა და ეხლა მაგალითად რეგულარულად ტიპები აი ყოველ კვირას ოპოზიცია და უფრო ჩართულები არიან რა და მგონია რომ უფრო მეტი სტიმულია პირველ რიგში ეს ახალგაზრდა მოთამაშისთვის რა და მე იმ თვითონ იმ მოთამაშეებისთვისაც რომლებიც მაგალითად უკვე რაღაც ფაზაში არიან ახლოს არიან ხვდები აი ამ ყველაფერთან და გამოცნად დაუნდათ რა თვითონ რეალურად აი ხო იცი რომ აი მასთან დამაყენა აი მასთან მაჭიდავა აი მასთან ბოჭვა გამაკეთებინა რეალობა რო ხდება აქ უკვე სხვანაირ თავდაჯერებულობა მოდის რა და მგონია რომ აი ამ გზით ჩართულობა უფრო ბევრს მოიტანს რაც შეიმჩნევა რა ადრე არის შემდეგ ერთი წელი იყავი ლიონში, სადაც ძალიან მაგარი სეზონი ჰქონდა, როგორც მაყურებელი ისე გეუბნები, ანუ ყოველთვის როცა უყურებდი, სულ ჰაილაიტებში შენი გაჭრები ვარ ყოფილიყო, შენი ავი, მე მგონი საუკეთესო 15 ეულში შეხვედი, ხო, მე მგონი სეზონის ბოლოს. ხო, სიმბოლოში. სიმბოლოში ხო, სეზონის სიმბოლოში. შაბალთან და იმათან. კი, რაღაც ისე მოხდა რა, ანუ კლერმონში მივხედავთ იმისა რომ ერთი წელი მერე ანუ ამ ორი წლის შემდეგ რა პროფესიონალური კონტრაქტით დავრჩი ძალიან ცოტა თამაში მომიწია და ზუსტად აი იმ პერიოდში როცა ძალიან ბევრი თამაში გჭირდება და მეტი თავდაჯერებულობა და ანუ მარტო რეალურად მარტო ფიზიკა შტანგა და ეს მოსამზადებელი პერიოდი რო არ არის რა და მაგის მერე მივიღეთ გადაწყვეტილება რომ წავსულიყავით და მოხდა ისე რომ წავედი ლიონში და აი მეც ალბათ ახლა უკვე ამ გადმოსახედიდან თვლი რომ აი ამ პატარა პერიოდში რომ ვისი ამოვნე და ჩემი თავი რომ ვიპოვე, მე ვეღარასდროს ვეღარ მოვახდინე. არადა ვიყავი ალბათ საწყის პერიოდში, საიდან წესი თუნდა ხვაზე ხარ. და რა ვიცი, ძალიან კარგი წელი იყო, აბა როგორ გითხრა, თამაშებიც კარგი იყო და ყველაზე მთავარი იყო ის რომ ანუ ხო ის თამაშს რო იყებ ახლა იმ პერიოდში ჩვენ რო დავიწყეთ, მაშინ ახლა შაბალი და მე ლეგიზამონი და ანუ ნალე და ის რიკი ჟენუარი და ეს ტიპები ანუ იმ პერიოდში ხო ის რომ მისდევდა რაღაც რა და იმ შემთხვევაში უკვე ისე მოხდა რომ აი ერთი გუნდის თემა მაშინ შევიგრძენი მანამდე ანუ მაინც აი ეს 4-5 თამაში არ ქონდა ის რა და აი პასუხის მგებლობაც ის რომ რაღაცა დრო გაქვს შენ შენ თავზე მუშაობის და ის ზედმეტი ის არ გაქვს რა რა ქვია ყვილი დრო რა ხო პრესიონი რა ქვია წნეხი ზედმეტი წნეხი რო არ გაქვს და ანუ რაც უფრო მეც თამაშობ ყოველ თამაშს მე მეც რო ფიქრობ და უკვე შენ თვითონ რო იწებ შენი თავის გაზრდას რა ანუ კითხვის დასვას სად ვიყავი კარგი სად და აი ამ მაგის საშუალება მომცა ამ პერიოდმა რა და უფრო დაუწყარდი სხვათა შორის იქიდან რო გამომიშვეს ჩემი პრობლემა იყო უდისციპლინობა რა ანუ ესე ამბობდნენ რა და რეალურად მე მგონი 22 თამაში ვითამაშე თუ სწორად მახსოვს 20-22 თამაში და ერთი ყვითელი ბარათი ავიღე რა და ეს ყვითელი ბარათიც ვიღაცის ან მესამე გაფრთხილებაზე მოყევი რა და
კარგი იყო რა, ანუ აი მივხვდი იმას, რომ მოთამაშე სჭირდება სტაბილურობისთვის ის, რომ დიდი ხანი გაატაროს მოედანზე და თვითონ გაიკვლიოს თავისი გზახვები, რას ვეძახი. ანუ ის, რომ მოთამაშეს პერიოდულად ეხა, ანუ პროფესიონალურ რაგბში გიწევს რა, ხან თამაშობ, ხან არ თამაშობ, ხან თამაშობ, ან მაგათაც ზოგადად საქმეს ესეთი მიდგომა, რომ რიგრიგობით ვატრიალებთ, ან ორ თამაშს გამოატოვებდნენ, მე ამას, ანუ ვისაც ფუფუნება აქვს, ბევრი საუკეთესო მოთამაშე ყავს და ალბათ ჩემ შემთხვევაში მაგ სეზონმა გაამართლა. დავსო პარემის პირველ შეკითხვას. აბა ვისახსოს, ნუ უკვე გამოვაცხადა ის წესები, რა წესებიც უნდა დაიცვათ, თუ გინდათ რომ მოიგოთ ეს 10000 ბეთმარკეტ ქულა. თქვენ უნდა დაასახელოთ მსაჯი, რომელსაც მატჩის მიმდინარეობის დროს ვიქტორ კოლელიშვილმა ხელი კრა. და შემდეგ მიიღო ამ თემას ჩვენ მოდნა მოგვიანებით დაუბრუნდებით, მანამდე თქვენ გეკნებათ საშუალება. არასტანდარტული კითხვაა, რახან წინასწარ წერტ ხოლმე პასუხებს და ანუ გათვლები გაქვთ ხოლმე, ამიტომ აი არასტანდარტული კითხვა ჩვენგან პირველი. პირველი ვინც პასუხს სწორად გაქვს, აუცილებლად დაშიარებული უნდა ქონდეთ ლაივი და ნუ უნდა იყოს 25 წელს ზემოთ უნდა იყოს ვერიფიცირებული Facebook გვერდი. კიდე რა უნდა მეკითხა? ქონდა შანსი მაგალითად რომ ლიონში დარჩენილიყავი ან ანუ და არ წასულიყავი კლერმონში? არ დაბრუნებულიყავი კლერმონში. ბიჭო რა მოხდა იცი? კონტრაქტს ანა მოვაწერდი ხელს, მომაწერნეს ერთწლიან კონტრაქტზე, ანუ განათხოვრების კონტრაქტამდე მოვაწერე ერთწლიან კონტრაქტს ხელი რა რეალურად. თურმე ეგრე ხდება განათხოვრება ხა მაშინ საწყის პერიოდში, ანუ ბევრ რაღაცას ვერ ხვდები უბრალოდ რა და ანუ ასე ხშირად ხოლაზე ხარ. ეს არის 2013-2014 წლების სეზონი. ხო და მე როი კითხვა დავსვი მაგალითად, ეხა რეალურად მივდივარ სათამაშოდ თქო რა და იქ რომ ვითამაშო და კარგად ვითამაშო. კარგად ვითამაშო, ხო ანუ მაგის ლოგიკური ის მქონდა რა, რომ მაშინ ხო შეიძლება რომ დავრჩე იქ რა და ეხლა რომ კონტრაქტს ხელი მოვაწერო ხვდები რა. და თან ეს ყველაფერი აგენტთან ერთად ხდებოდა, ყველა სამწუხარო რო ისაა, რომ იმ აგენტმა რეალურად მე იმდენი ცუდი საქმე გამიკეთა, რომ ვერც გაგიგო, ანუ შერაგინდოდა მაგის. ბიჭო, ვერც გამიგო კი არა. ანუ რეალურად მითხრა, რომ ამას ეხა ჩვენ რო კონტრაქტს მოვაწერთო ხელსო, ესო ანუ ჩვეულებრივად შეიძლება მე შეიცვალოსო, გაიგე? თუ ხოაზე ხარ და მეც ანუ სიტყვაზე ვენდე და შემდეგ აი ამ სეზონის მერე მოხდა ისე, რომ მიუხედავად იმისა, რომ ლიონში მთხოვდნენ, რომ ანუ დარჩენილიყავი, უკვე იყო ის, რომ ისინი ითხოვდნენ, რომ მე უკან დაბრუნებულიყავი, გაიგე, იმიტომ რომ კონტრაქტზე მქონდა ხელი. და კარგი სეზონი ჰქონდა და არ უნდა ჩანდა. ხო, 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 ისიც იყო, რომ ანუ მწვრთნელი რო გირეკავს თავარი მწვრთნელი და გეუბნება, რომ აი ჩამოდი და ხო ასე ხარ გიყურებთ, გადევნებთ თვალს, აი გულში ხო გაქვს რაღაც ჩარჩენილი, რომ აი გუნჩი ისე ვერქენი რა, რაც ტერმონია და თან ეხა იმას აქში ვიყავი, რომ ვიფიქრე, რომ მე თქ შეიძლება წავიდე, მაგრამ ხო იცი გრძელია საარაგო კარიერა და რატომაც არა, მე შეიძლება მოუბრუნდე, რადგან ესეც სრულილი აქვს და აქ თუ რაღაც ვაჩვენე, მე თქ იქაც მინდოდა რომ მეჩვენებინა ის ის რაც ანუ ხო ასე ხარ გულში ყველა მოთამაშეს აქვს, რომ რაღაცა დონეზე რომ მიდიხარ, ოლცეზებ იმას, რომ განვითარდე ხო და საუკეთესო შენი ვარიანტი ნახო და რატომაც ისე მოხდა, რომ მე და შეიძლება ვალჩიც იყავი, იმას გზნობდი კლერმონთან, რომ ჩამოგიყვანე ეს. ხო, რაღაც შინაგანი ის თქონ, ანუ ჩემ შემთხვევაში მიუხედავად იმისა, რომ შემოთავაზება ფინანსურად, ანუ ორჯერ და შეიძლება სამჯერაც მეტი ყოფილიყო ლიონში, ან იმდენად შინაგანი ის მქონდა, რომ აი იქ რადგან ანუ იქ უნდა წავსულიყავი, რატომღაც გადაუწყვიტე, რომ ანუ იქ წავსულიყავი, მაგრამ სამწუხაროდ ჩავედი თუ არა ეგრევე ჯვარედინის ოპერაცია გავიკეთე და იქ ხო იცი 7-8 თვე. ფაქტურად წელს. ეს სეზონს გაგდევინებს რა და ეგრე იყო. სოფლიოს მოდით შევეხოთ ახლა სოფლიოს ჩემპიონატზე. პირველი სოფლიოს ჩემპიონატმა როგორი შეფასდილება დაგიტოვა, როგორი მოგონება არის შემთთვის 2011 წელს? ძალიან მაგრად ვიჭიდავეთ ნაკრებებთან, კარგი შეფასდილება დავტოვეთ დაცვაში, ძალიან კარგი შედეგები ჰქონდა და ნუ ერთ-ერთი, ნუ 2015 წლამდე ყველაზე კარგი სოფლიოს ჩემპიონატი სწორედ ეს იყო. დაბალანსებული გუნდი, თავისი დაცვაში ძალიან კარგი თამაშით, შოტლანდიასთან მცირე სხვაობით წავაგეთ, ვიჭიდავით არგენტინასთან ტრადიციულად, მოიპოვეთ გამარჯვება ინგლისთანაც პირველი. ინგლისთანაც პირველი ტაიმი იყო ერთ-ერთი იდეალური.
აი როგორ როგორ აი როგორ იყო როდესაც მოხვდი პირველად სოფლიოს ჩემპიონატზე, როგორ გახსოვს შენი გადმოსახედიდან ეს სო? თან ზელანდიაში, ხო? ძალიან მაგარი იყო, ანუ პირველი განცდა იმის, რომ ჯერ მოსამზადებელ პერიოდს გავდიოდი და მქონდა იმის საშუალება, რომ ანუ ესეთ მაგარ მორაგბებთან ერთად რაღაც პერიოდი გამეტარებინა, ანუ პირველი პროგრესს მან გადიხარა მენტალურად, რომ ვარჯიშობ რაღაცა დიდი პერიოდს მანძილზე გამოსწინ მორაგბებთან ერთად, რაც მანამდე არ ქონია გავლილი. მერე უკვე ის, რომ მოვხდი თვითონ თან ზელანდიაში, განსაკუთრებული ატმოსფერო იყო და სარაგბო ქვეყანა და ყოველი თამაში ზეიმი და რა ვიცი, დიდი გამოცდილება იყო. ვფიქრობ, რომ სოფლიო თვითონ იმხელა ზეიმია, რომ მაგის საშუალება რო გაქვს, იმ დროს შეიძლება, ანუ იმ დონეზე კიდევ ვერ ვაანალიზებდი, რაც მაგალითად შემდეგ სოფლიოზე უფრო გავითვალისწინე რა, იმიტომ რომ მაინც მგონია, რომ ცოტა არ ვიყავი დაღვინებული ისე რა, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება არ ვაკლებდი არაფერს, ის განცდა რაც 2015 წელს მქონდა, თან მაშინ ტრამვიდან ბრუნდებოდი, კიდე უფრო ან სხვანაირად გავიაზრე რა იყო, რა პასუხისგებლობები იყო, უკვე რაღაც თამაშები რო ვითამაშეთ ეს გამოცდილებაც და რა ვიცი, ანუ ყველაზე ისეთი მორაგბისთვის სოფლიოს თამაში ყველაზე დასამახსოვრებელი და ემოციური ჰიმნი და რო იცი, აქედან მთელი საქართველო გულშემატკივრობს. რა ვიცი, 2011 წლის სოფლიო იყო ერთ-ერთი გამორჩეული და თან პირველი ზელანდიაში. აბარებ უყოლებთ მეორე კითხვას, დავსვავ თქვენ ძირფასო მაყურებლებო, თქვენ უნდა დაწეროთ Facebook-ის live-ზე, რომელიც მიმდინარეობს ლიდერ სპორტის Facebook გვერდზე, რამდენი მატჩი აქვს სოფლიოს ჩემპიონატზე ჩატარებული ვიქტორ კოლელიშვილს. პირველი სწორი პასუხის ავტორი მიიღებს 10000 Betmarket ქულას. ვიტო, ძალიან ბევრი იყო ტრავმა შენს კარიერაში სამწუხაროდ, რომელმაც დიდი დაღი დაასვა საბოლოოდ და მაინც ადრეულ ასაკში დაამთავრე კარიერა. რამ გამოიწვია ეს? შემთხვევითობა იყო ეს ყველაფერი, არასწორი დატვირთვები იყო, თუ აი საბოლოო ჯამში ხა ამ გადმოსახედიდან, როდესაც უკვე დასრულებულია ეს შენი კარიერა, უკვე ცივი გონებით უყურებ, რამ გამოიწვია ეს ყველაფერი? შეიძლებოდა ეხლა რო უყურებდე, შეცვლიდი რამე ეს, აი მომზადების პერიოდში ექიმების გულგრირობა იყო, მწვრთნელების არცოდნა იყო, შენი არასწორი მიდგომა იყო ხოლმე რაღაც მომენტებში, თქვა რაღაც კონკრეტულ სიტუაციებში ტრავმების გამიზეზებასთან დაკავშირებით, თუ აი ეხლა როგორ აფასებ აი ამ ყველაფერს? გეტყვი მოკლედ, ანუ ჯერ უცებ ვიტყვი, გამოიწვია ტრავმამ, რომელიც ან ჩვენ და სამწუხაროდ რაგბში მოხშირდა რა და სხვანაირად უნდა მიუდგეთ რა, ტვინის შერყევები, ანუ გამიმეორდა ძალიან ბევრჯერ დამემართა და მაგის გამო მოხდა ის, რომ ანუ რაღაც გარკვეულ ასაკში მომიწია ესე უარის თქმა, მაგრამ პირველი მოთამაშე რო იწყებს კარიერას რა, ანუ მე მაგალითად არასდროს არ მქონია ის, რა ქვია, შეგრძნება, რომ რაღაცას ვავნებდი ჩემ თავს, რომ იმდენად მსიამოვნებდა ის პროცესი, რასაც ვაკეთებდი, რომ არ ფიქრობდი რა, რეალურად სიამოვნებას ვიღებდი აი ამ კონტაქტის აი არეალში რა, ანუ ბოჭვაში, ან რა, მორაგბეები ვარ და ვიცით ახლა, მაგრამ და ისიც, რომ ამ ყველაფერს მე შეიძლებოდა, რომ რაღაც აი უკუჩვენება ქონო და მაგალითად აი თვალებიდან შეიძლება თამაშზე ვერ ხედავდი თავში, რომ მომხდებოდა რა და აი შეიძლება არ მიმექცია ყურადღება, გაიგე რომ ანუ გაივლის, ან მაგალითად თავის ტკივილი რა და ჩვეულებრივად გაივლის და რა არის საინტერესო, იცი, სანამ ახალგაზრდა ხარ მართლა გადის და ბევრად მარტივად გადის, იმიტომ რომ ახალგაზრდა ორგანიზმია, ტვინიც იტანს რა, ანუ არა აქვს ამდენი ის, რა ქვია, წინა პრეცედენტი და უფრო ადვილად გამოდის მდგომარეობიდან. მაგრამ აი ამ პერიოდში მე რო ყოლო და ისეთი ან თუნდაც მოთამაშე, რომელსაც გამოვლი, ან მწვრთნელი, ან ექიმი ხდები, რომელიც ამიხსნიდა, რომ
იცი რა არის, ანუ ეხლა შენ ტვინის შერყევა ქონდა და ტვინის შერყევა არის ეს ყველაზე ხარ ტრამვა რა რაღაცა რომელიც მიაქცია ყურადღება და რომელიც რაღაცა გამოწეულია ხო სიტყვაზე შეჯახებით და ამ შემთხვევაში შეგნით თავი ზიანდება რომელსაც შეიძლება ვერ ვხედავდეთ წავიდეთ წავიყვანოთ მოთამაშე იერემი გადაუღოთ და არ ჩანდეს ხდები რას ვიზახი რეალურად ვერ ხედავ რა და შეიძლება დღეს კარგად იყო და ეს სიმპტომი ხვალ ქონდეს ან ზე ქონდეს ანუ აი ეს პროცესი არ მქონია და სამწუხაროდ ამ კითხვის ნიშანს პასუხი გაეცა მაშინ მე რომ უკვე გავჩერდი და დავანებე თავი და უკვე მაშინ დავიწყე ძრომიალი რომ ანუ რა შეიძლებოდა მწოდნოდა მე და რაი რომ მწოდნოდა თუ ვუშველიდი იმას რა რომ რაღაცა უფრო მეტი მეთამაშა რეალურად არის ის რომ მოთამაშეს უნდა ქონდეს ცოდნა იმის რომ ტვინის შერყევა არ არის იოლი ტრამვა და ეს ტრამვა რომელსაც მოშუშება უნდა და მიდგომა უნდა ისეთი მაგალითად ეხლა რაკში მიღებულია პირველი ტვინის შერყევის მერე ერთი კვირა მეორე ტვინის შერყევის მერე სამი კვირა და მესამე ექვსი კვირა 6-3 თვიდან 6 თვე. თუ არ ვწდები, ეხა ისულება რა, მაგრამ ლოგიკურად რის თქმა მინდა, რომ რეალურად შეიძლება შენ პირველი ტვინი შერყევა მიიღო და შეიძლება ერთი წელი დაგჭირდეს იმისთვის, რომ სრულად აღიდგინო და ეს პროცესია, რომელიც დაიწყო და საბედნიეროდ დღეს უფრო ჩართულები არიან იმაში, რომ მოთამაშეების მეტი განათლება მოხდეს ამ საკითხში და რაც მთავარია, ჩემი დიდი სურვილი იქნება, რომ პატარა ასაკიდანვე მოხდეს ეს ყველაფერი, ანუ როცა ვიწყებთ ბავშვთან ტექნიკურ საკითხებზე მუშაობას, მაგალითად ყურადღება მივაქციოთ ბოჭვის სწორ პროცესს და თვითონ მოთამაშეებმა იცოდნენ რა არის ტვინის შერყევა, იმიტომ რომ ეს მოთამაშე შეიძლება სტადიონზე პირველი იყოს რომელმაც დაინახოს რა და იმან რომ იცის სიმპტომი რა არის ხდები რას ვიძახი რა უჩიოს მეორე მოთამაშეს რომ მოდი რა ან წრთნელს უთხრას ან თვითონ ხო და ანუ არის ესეთი საკითხები რომელიც არ ვიცოდი მაშინ ეს ისეთი კითხვაა ეხლა შენ რა აი ესე ერთი პატარა იმით ვერ ამოვწურავდი ხდები რას ვიძახი ხო არა პირიქით გაინტერესებს და ძალიან კარგია აი ეს თემა სწორედ რამდენ წამოწიეთ მეორე მხარე ის რომ მე ეხლა სპორტში ვარ და გადავწყვიტე კი არა და ანუ იმის მერე რა რომ რაც მაგალითად იყო ერთი ეტაპი რომ მორჩა და სამწუხაროდ არ მომიწია სპორტის გაგრძელება მეორე არის რა შეიძლება გავაკეთო ახლა მე იმისთვის რომ ჩემნაირ სიტუაციაში აღარ ჩავარდნენ აი ახალგაზრდა მორაგბეები რა და ელემენტარულ ჩემი ყოფნით შეიძლება და აი თუნდაც აი ამ საშუალებით დღეს და ხვალ თუ ვიღაცას დაჭირდება ხდები რას ვიზახი და მინდა რომ აი ეს ინფორმაცია გავცვალო მაქსიმალურად და ამ თემაზე ვისაუბრო იმიტომ რომ ტაბუ არ უნდა დაედოს ამ თემას იმიტომ რომ ტვინი შერყევა და ტვინი არის ის რომ ჩვენ თუ თავში ფსიქოლოგიურად ვერ ვართ ანუ შეიძლება ჯვარედინი კონდეს რაღაცა ხელი მოიტეხო მაგრამ თავში იყო კარგად და გაუმკლავდე რა მაგრამ თუ შენ ტრავმა გაქვს თავზე და რეალურად რაღაცებს ეძებ რომ უშველო შენ თავს ჯერ ეს უნდა დაასვენო და ამას უნდა უშველო თორე მეორე ფაზა გვეწყება იმის რომ შეიძლება აქ ნერვიული და რაღაცა სხვა პრობლემები დაგვიდგეს რა და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია მოთამაშეების ინფორმირება მწვრთნელების ექიმების კლუბში და ახალგაზრდა თაობას ზუსტად აუხსნათ. კი არ შევაშინოთ, უბრალოდ აუხსნათ, რომ იცოდნენ თორე ახლა ანუ ისეთი ამბავია, შეიძლება ტვინ შერყევა მოგივიდეს, კარგად აღიდგინო და საერთოდ აღარ მოგივიდეს. ანუ რაღაცა პერიოდი ზუსტად ეს არის, რომ სწორი პროცესი მოხდეს რა. ბავშვების მოედანზე დაბრუნების, თუ სკოლაში დაბრუნების, მასწავლებელმაც იცოდეს მაგალითად რომ ეს ბავშვი მორაგბეა და რეალურად მე თუ არ ვიცი რომ ეს ბავშვი კონტაქტურ სპორტს თამაშობს ხო და დედამისმაც თუ არ მითხრა და დედამისმაც თუ არ იცის და ამან თუ ვარჯიშზე ტვინი შერყევა მიიღო და სახში მივიდა და დედა თხოვს რომ გაკვეთილები აქვს ამეცადინო და რეალურად იმას არ აქვს თავი იმის და სკოლაში თუ მივიდა და ვერ ჩაიკითხა ის რაც უნდა ჩაემთავრებინა ხდები რას ვიზახ
აი უკვე ძალიან ის არის ფართო, იმაზე გავდივარ და ამიტომ ვფიქრობ, რომ საჭიროა ვილაპარაკოთ იმისთვის, რომ უფრო მეტი ჯამრთელი და მეტი რაგბი და უფრო დიდხანს დიდხანს და ვიყოთ და ასე შემდეგ რა. აი შენი აზრი თვითონ კარიერის განმავლობაში რამდენი ტვინი შეყევა გაქვს მიღებული? ისეთი, რომელზეც აი ეხა ხო აი თვალდაბნელება, როდესაც რაღაც მომენტში ვერ დაინახე თვალდა, აი ცირე დიდი. აი ეხა ნახე რა საინტერესოა და შეიძლება ბევრი მორაგბა ეხლა მიყურებს და თქვას რომ აი ტვინი შეყევა რეალურად შეიძლება იყოს ისიც. აი თქვენ რომ პირველ ხაზალებს შედიხართ და და ვარსკვლავები როა. ესეც შეიძლება იყოს მიკრო მიკრო ტვინი შერყევა. წარმოგიდგენია მორაგბეს რეალურად რამდენი ტვინი შეიძლება იყოს. მაგრამ ეს არის მიკრო. მაგრამ მე რაც მქონია და რაც მახსოვს და რო არ გავდიოდი, იმიტომ რომ შინაგანად ვერ გავდიოდი, იმიტომ რომ მეგონა რომ შეეულებრივი ფაქტი იყო რა, ანუ იქ ვიყავი, უნდა დავხვდები, თან არც ვიცოდი რომ თურმე შეიძლება და გავსულიყავ. ვერ მოვთლი ალბათ 15 ეხლა შეიძლება გავიხსენო, ხვდები რას ვიზახე. ოღონდ მართლა და რაც დეკლარირებული არის რომ იძულებულები იყვნენ რომ გაეკეთებინათ და ხშირად დეკლარირება სხვა არ ვაკეთებ ჩვენ ტვინი შერყევას. შეიძლება 40-ზე წავიდეს. ხო და ეს მარტო მე არ ვარ, ანუ არავის არ ვაშინებ. უბრალოდ ეს არის საკითხი, რომელიც საშიშია, მე საშიშია და უნდა ვილაპარაკოთ ამაზე. როგორც რავი ხელის იმას უფთხილდები, მხარს უფთხილდები, მუხს უფთხილდები, 10 იმაზე მეტი უნდა გავუფთხილდი ამ ტვინის შერყევას. რა, აი თუნდაც რეგზე რო, რაგზე რო შეგყავს შვილი, იქ უნდა შენ აგიხსნან რისკები, რომ აი შენ შეიძლება ტვინის შერყევა მოგივიდეს, ხო? ხო, ეხლა აი მაგათად ბოქსზე რო შეკავს რა, ბავშვი, ხო, ხო, მზად ხარ, მშობელი, ხდები რას? რაგზე არ ახარ. ხო და ანუ კიდე რა ახსა აქვს მნიშვნელობა, ანტონ, ნახე. წურწნელები საფრანგეთში ედუკატორები, ხო? როგორ უდგებიან მაგალითად ამ საკითხს და რომელი წლიდან ვიწყებთ ბოჭვაზე ან კონტაქტზე მუშაობას, ხდები რას ვიზახი? ანუ იქ ახლა საფრანგეთში თავიანთი პროგრამა აქვს. საქართველოში არ ვიცი რომელი ასაკიდან ვიწყებთ. რეალურად 5-6 წელს ბავში რომ მოდის, ხო? და მე აქ ამას ბოჭვაზე რომ ვამუშავებ უკვე. ხო, არ არის საჭირო. აქ შეიძლება მეტი თაჩრაგბი ვათამაშო, ხო? შეიძლება მეტი რაღაცა დავახლოებურთან, მეტი კარგი დრო გავატარებინო, მეტი, ანუ მეგობრობა, გართობა, ანუ კარგი შვილი, კარგი, მაგრამ უკვე რაღაცა ასაკში რო შევდივართ, უკვე შეგვიძლია ჩავწეროთ ალბათ მეტი ტექნიკა, სადაც უკვე შეიძლება რაღაც დოზით ჩავაწვეთოთ მშობელსაც, ბავშვსაც, რომ უკვე სერიოზულ ფაზაში გადადის მოთამაშე, შეიძლება ტრამვაც მიიღოს, იმისთვის რომ ტრამვა სგან თავი დაიზღვიოს, მაგალითად ან სწორად დაბრუნდეს, ან ხვდები, არ შეგვს ეს სიტყვაზე პირველი რა, არ ვიცი, კაპი თუნდა იყვნენ ბავშვები მოედანზე. ანუ ხდება ეგრე დღეს საქართველოში. არ ვიცი, თავსაბურავი ხდები, ან არის რაღაცები, რაზეც უმჯობესია ვიფიქროთ დღეს, რომ ხვალ არ დაგვიდგეს, იმიტომ რომ აქედან იწყება რა რაღაც ცვლილებები რა. და სხვათაშორის ძალიან გამიკვირდა, კაპი უფრო იცავს ტვინის შერყევისგან მოთამაშეს, ვიდრე თვითონ ჩაფხუტი. კი. ასე რომ ბევრი გვიყურებს ახლა ისეთი, რომელსაც თქვათ პატარა შვილი ყავს რაგზე, გაითვალისწინონ, ძალიან ბევრ საინტერესოს გაიგებენ და აუცილებლად უნდა ვილაპარაკოთ ესეთ თემებზე, რომ ხალხმა იცოდეს, გაიგოს, მასობრივი გახდეს ეს ყველაფერი ინფორმაცია, რომ უფრო დაცულები იყვნენ, ისე წავიდნენ, მოიძიონ და ეს რისკები, რომელიც არსებობს, ნუ დავიყვანოთ მაქსიმალურად შევამციროთ. თან ისე მალე განვითარდა უცებ რაგბი და თვითონ სპორტის მეცნიერება, ანუ იმდენად ყველაფერია შენს გარშემო რო გაძლიერდე და ეს უფრო სწრაფი გახდე, უფრო ძლიერი გახდე, რო ну контактში მით უმეტეს ის კონტაქტი უფრო ძლიერი ხდება და მეტი შანსია რომ ვიღაც შენზე ძლიერია დაგეჯახება ტვინ შეყევა მოგივა ხო ფაქტიურად ანუ ეს
15 წლის 20 წლის ამაზე არც იყო საერთოდ ლაპარაკი. რა სტრი შეყვება შეიძლება მოსულიყოთ, იმიტომ რომ ვიღაცა მუშ დაარტყამდა, ხო ხდები? ან იმდენად არ იყო მაგალითად 120 კილოაინი, ვინც დარბოდა 10 წამში 100 მეტრს და ეს წაბა დაგეჭახა. ფიზიკური კონდიციები როგორ შეიცვალა, მე თვითონ თამაშო სტილი, ხო? გუნდურად აღარ არის ეს სივრცეები ადრე როგორც იყო, ან დაცვითი ფორმა და თუნდაც შეტევაში რა და ეხა ორივე ხარეს თუ არ ხარ მომზადებული ფიზიკურად და მოკლედ 20 წლის წინ რაგბი და დღეს რაგბი ძალიან განსხვავდება სისტრაფეები და ასე შემდეგ მაგრამ ძალიან განსხვავდება რა და ეგ არის რომ ფიზიკურობასაც და მომზადებას უკვე იმხანა როლი აქვს რომ ვიტო ძალიან აქტიურობენ ჩვენი მაყურებლები და ერთი ასეთი შეკითხვა დაგვიშვა დაგისვა პირადად ჩვენმა ერთგულმა მაყურებელმა ბაჩო ჩხიტუნიძემ მადლობა მას ასეთ საინტერესო შეკითხვისთვის აი ზუსტად აი ამ პერიოდს ეხება აი როგორ ვითარდება რაგბი როგორი იყო რაგბი ვთქვათ 10 წლის წინ საფრანგეთში როგორი არის ეხლა რა სტანდარტებია და რამდენად შეესაბამება მაგალითად დიდი 10 თავისი დონით, მაგალითად საფრანგეთის რომელი ლიგას შეესაბამება თავისი სიძლიერით. აი ეხლანდელი. 10 წლის წინ ეს გავცე ხო, ამ კითხვას ხო, აი დიდი 10. ხო, და აი ბოლო 10 წლის განმავლობაში რამდენად შეიცვალა რაგბი? ჯერხ დიდათზე ჩემ მოსაზრებით ეხა მე ბევრი თამაში არ მინახავს ფინალი ნახე და 1-2 თამაში ნახე მგონი ალბათ მესამე დივიზიონის არ ვიცი ანტონ მესამე დივიზიონი ეხა პროფესიონალი როგახ და იმას არ გულს და აი მას მესამე და აი მაგ დივიზიონ შორის არის აი ჩემი აზრით უფრო 2-3 გუნდი წელს რაც ნახე შეიძლება 4 სამწუხაროდ რომელიც უფრო და აი დიდი განსხვავებაა მე რა და რაც უკვე აი სახება ჩემპიონატზე რა და მეორე კითხვა რა იყო? მეორე კითხვა იყო აი ბოლო 10 წლის განმავლობაში რამდენად შეიცვალა რაგბი მთლიანად. ფრანგული რაგბი პირადად რო თქვა. აი ჩემპიონატი როგორი ცვლება? ხო, ევოლუციას განიცდის, ხო? უფრო ფიზიკური ხდება, უფრო რაღაც ტაქტიკური. თვითონ ფრანგული რაგბი ხლა ანტონას საფრანგეთში აქვს ნათამაშები და მეორე ბრიტანეთშიც და შედარებას მე ვიტყვი ჩემსაც და მე მგონი ანტონა და ამას გონია რომ ბრიტანელმა უფრო ადრე დაიწყეს რაღაც პროფესიონალური მიდგომები რა, თუნდაც ფიზმომზადებაზე, თუნდაც სათამაშო სტრატეგიაზე და ასე შემდეგ. რაც ფრანგებმა მოგვიანებით დაიწყეს, მაგრამ დღეს რო ვუყურებ, აი 10 წლის წინ მიღებული ეს ჟიფის პროექტი, რომ ახალგაზრდა მოთამაშეებს ქონოდათ უფრო მეტი საშუალება, რომ ინტეგრირება, სტრაფი ინტეგრირება მოეხდინათ ხლა იმ გუნდებთან და უფრო ნაკლებად ყოფილიყო დამოკიდებული გარედან შემოსულ მოთამაშეებზე დღეს უყურებთ რომ თვითონ ფრანგი მოთამაშეების ახალგაზრდა მოთამაშეების რაოდენობა როგორ აიწია top 14-ში ანუ აი ამ პროექტმა გაამართლა მე არ შემიძლია არ გამოვყო 20 წლამდეს პროგრესი ახალგაზრდური რაგბის პროგრესი რომელსაც თვითონ რაღაც დონით აი ეს დიდი რაგბის მესვეურებიც აი აყურებენ და მიყვებიან რა ანუ აი ძალიან კარგი საქთ სტრატეგია აღებული კი ხო ერთად მუშაობის თანხედრა რა და აი ალბათ ამ ყველაფრის შედეგია ის რომ ეს ბოლო 2 წელია საფრანგეთის ნაკრები უკვე სერიოზულ პროგრესს აჩვენებს და ვხედავთ რომ მაგერ წელს კი მოიგეს ყველაფერი. ის ახლა ჩემი მიდან ანუ საინტერესო. მაგალითად ხო საფრანგეთში ვიყავ, იქაც ვიყავ. მაგალითად საფრანგეთში რო ეტყოდა მაგალითად რო ახსნი და მწვნელობა ამას ვაკეთებთ, სუ იყო ხოლმე იკითხებდა რატო ვაკეთებთ, რას მოგცემს მოთამაშისგან. ხო ხვდები ანუ მოწინააღმდეგე ყავდა ხოლმე ფრანგი ყოველთვის რაღაც აბარატორისთვის და ბრიტანეთში ხო რო ეტყოდნენ მოთამაშეს უნდა გააკეთო ტიპი იმენა
გადადება თავს და ის უნდა გაეკეთებინა, ხო ხვდები, მაგრამ ფრანკს თუ აუხსნიდი, მე აი ამიტო ვაკეთებთ, რომ ეს მაგალითად რაღაცას გამოგვადგება, ხო? მაგრა გააკეთებდა, ხო ხვდები, მაგრამ თუ არ აუხსნიდი ფრანკს, რა ეს რისთვის არის საჭირო, მაშინ არ გააკეთებდა. თუ არ დაარწმუნდი, ხო? ალბათ ეხა იმ მწვნელები ეხა უფრო საფრანგეთის ნაკრებს არწმუნებენ იმაში, რომ რა გეგმას აქვს, რა ამისთვის და ამისთვის კარგია, და მაგითო მოერგნენ, ანუ რასაც ახლა დღეს წარმატება რატომაც აქვს. ყველა ასპექტში იმდენად პროფესიონალები ყავთ. აი ყველა მიმართულებით, რომ მე უკვე აი ზევით ვინც დგას, მთავარი მენეჯერი, ჯერ იმასაც არ აქვს ალბათ ის იმის კითხვა რო სიტყვაზე ახლა შერკინების მწვრთნელმა თავის საქმეში გააკეთა თუ აუტის მწვრთნელმა თუ შეტევის თუ ანუ რეალურად ყველა მწვრთნელების უმრავლესობას ტოპ 14-ში აქვს მაღალ დონეზე, ხო? ნაკრების და ნაკრების ნათამაშები და მწვრთნელები და ანუ მაგას აქვს კიდე ძალიან დიდი მნიშვნელობა რამდენად გაქვს გამოცდილება თვითონ შიგნიდან ნაკრებში, ანუ რამდენად გინახავს ეს სიტუაცია, რამდენად გავლილი გაქვს ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ბევრად მარტივად გადაცემ, ბევრად მარტივად გები მე მოთამაშის ტყავს ქვეშ, ანუ ზუსტად შეგიძლია იმ სიტუაცია და ისე გადაცე რა და აქვთ იმის ფუფუნება რა ფრანგებს, რომ ესეთი მწვრთნელები ყავთ თან, რომლებსაც აი ესეც აქვთ რა გამოვლენილი და თან ეხა როგორ რაღაცა იცი, შე რომ მოთამაშე ხარ და მწვრთნელი გეუბნება, ეს უნდა გააკეთო, ხო? ხანდახან დაფიქრებული ხარ, რომ შე რომ მოთამაშე იყავი, აკეთებდი? ხო, ხო, არ ქონია ეგეთი მომენტი, მაგალითად მწვრთნელი გეტყვის, რომ რაღაცა აქ რატო ვერ მიაც ეს გააკეთე. შე რომ მოთამაშე იყავი, შეიძლება ვერ აკეთებდი, გაიგე? ანუ მწვრთნელი როცა ხარ და იქ ხა ისეთი მწვრთნელები არიან, ხო, ყველას აქვს თანაკეთებდნენ. თანაკეთებდნენ, ხო ხდები? ხო და ხა ეგეც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს რა, ანუ რაც შენ თქვი, რომ ისეთი გამოცდილი მწვრთნელები არიან, რომ ყველა მოთამაშე ალბათ პატარა როცა იყვნენ, იმათი პლაკატი ოთახში ეკიდა და ხელმოწერებს აგროვებდნენ რა. ხო, თვითონ ვერ უყურებ მე დამოკიდებულებას, ანუ აკეთებენ ხოლმე რაღაც სიუჟეტებს რა. მიდგომაც შეიცვალა რაღაც, აი მოთამაშეების, მწვრთნელის მოთამაშე, აი სისტემა აღარ არის, რომ კი ანუ ჩვენ მუშაობთ იმისთვის, რომ საუკეთესოები ვიყოთ როგორც მწვრთნელი და როგორც მოთამაშე. რეალურად რა არის ჩემი მოცემულობა, რომ სულ ყველა საუკეთესოები ვიყოთ, ხო? და აი ეს ურთიერთობა ჩემი და შენი, როგორც მწვრთნელის და მოთამაშის და ჩემი ანტონას, ჩემი და ანტონას როგორც მწვრთნელის და მოთამაშის, თუ მე მზრდის კიდე სხვანაირად ხდები, ანუ აი ეს დამოკიდებულება რა და გვაქვს იმის საშუალება და დრო რო დავფიქრებთ, კითხვა დავსვათ და გავიაროთ და ანუ კითხვაზე პასუხი მაქვს და ვა, ესე იგი ესე რო გავაგრძელო, ხდები? ანუ ეგ გაძლევს კიდე უკვე სხვანახტოს იმისთვის, რომ აი მოედანზე ყველაფერი ალბათ სწორად არის გადანაწილებული და მე რაღა დაგვჭა ის, რომ შევასრულოთ და შევიბერო და რაც თავარია რა, რომ ანუ ყველა ლებლს ანუ იციან გამოვლილი აქვთ რა და შეეტყოთ, მართლა შეეტყოთ ეს ბოლო ორი წელია. თან ისიც იყო, რომ ძალიან მაგარი თაობა წამოუვიდათ, ხო? იმ ახალგაზრდების, ასეც საუბრობდით, ორი წელი იგებდნენ 20 წლამდელთან მსოფლიოს ჩემპიონატს. პლუს ამას მერე გალტიერ როგორც კი მოვიდა, დიდი წმენდა გააკეთა, ვინც კი აი ესეთი მოწინააღმდეგე იყო მისთვის შემკამათებელი, თითქმის ყველა გაუშვა და ახალგაზრდებს მისცა შანსი. დაიწყეს ახალი 4-წლიანი ციკლი ამ პატარა ბიჭებით, ორჯერ წააგეს 6-იერის ჩაუთვალოთ, რომ ფინალი ძალიან ცირე დააკლა და მერე მოიგეს უკვე წელს, მოიგეს უკვე გრანდსლემით, მოიგეს. და ანუ შეკრული სიტუაცია. პირიქით, ინგლისში ძალიან არეულია სიტუაცია, იმიტომ რომ ედი ჯონსი აი, რაზეც ვიტო საუბრობდა, რაზეც ანტონი საუბრობდა, სრულიად შეცვლილი სიტუაცია. ყოველ დღე იცვლება სიტუაცია. შეიძლება დღეს გუნდის ლიდერი ხარ, ნაკრების ერთ-ერთი ტოპ მოთამაშე ხარ, მაგრამ მეორე თამაში აღარ დაგიძახონ და გითხრან, რომ შენთვის კარიერა დასრულებულია ნაკრებში, იმიტომ რომ ედი ჯონსმა გადაწყვიტა, რომ ახალგაზრდებზე გააკეთოს აქცენტი, უნდა შეცვალოს ყოველ წლიურად რაღაც გარკვეული პროცენტები, რა ცოტა შორის მილტონ ჰეიქს ქონდა ასეთი რამ, ეხა არ ვიცი ეგ თქვენ ამდენად გაქვთ მოსმენილი, ორივენი იყავით იმ 2015 წლის სოფლიო ჩემპიონატის
მუნჩი ხო? Milton Sachs ესეთი რამე ნათქვა მსოფლიო ჩემპიონატზე რომ დავდეთ ის ძალიან მაგარი შედეგი თქვენი ძალიან კარგი თამაშის და მთლიანად საქართველოს ნაკრები ვთვლი რომ იმ 2015 წელს ერთ-ერთი ყველაზე სრულყოფილი ნაკრები იყო. Miltonმა ერთ-ერთ პრეს კონფერენციაზე თქვა რომ დამთავრდა მსოფლიო ჩემპიონატი მე პირობას ვდებ რომ 2019 წლის მსოფლიო ჩემპიონატზე ჩამოვალთ 50% ამ ბიჭებიდან იქნება შეცვლილიო. და ახალგაზრდაებული და მე იქცა ჩემი აზრით საკუთარი სიტყვების ტყვეთ იქცა მილტონი, იმიტომ რომ იმ სიტყვას ვეღარ გადავიდოდა, შეიძლება 50% ცვლილება უკვე ვეღარ გამოდიოდა, მაგრამ რახან დაპირებული ქონდა, ხო, რახან სიტყვა ქონდა ნათქვამით, ან იქ არ უყავით მარტო ქართველი ჟურნალისტები, იყო სოფლიო მედიის წარმომადგენლები, ჩაწერილი იყო ეს ყველაფერი. ამიტომ მე თითქოს რაღაც თასაკუთარ იძულებით მოუწია მე ახალგაზრდებზე უკვე აქცენტის გაკეთება. და ანუ ეს ხო არ არის მომავლის პერსპექტივაზე გათვლილი მსოფლიოს ჩემპიონატია 4 წელი ემზადები და ვინც იმსახურებს იმ მომენტში ის უნდა წავიდეს და ამანაც არის. დაახლოებით ესეთ სიტუაციაა ჩემი აზრით ახლა ინგლისის ნაკრებში. უფრო შორს წავიდა ედი ჯონსი და თქვა რომ 70% უნდა შევცვალო იმ გუნდიდან რომელმაც 2019 წელს მსოფლიოს ჩემპიონატის ფინალი ითამაშა და მანამდე ნახევარფინალში გააქრო. ხო, ეხლა ალბათ. აი ძალიან იცურება. ედი ჯონს თავისი გამოწვევა. ხო, რა თქმა უნდა, მაგითო, იმიტომ რომ ამ გუნდით ძალიან ბერჯერ ვერ მიაღწია იმას, რასაც უნდა და ანუ ამ შემთხვევაში არ ვიცი, ეხლა ის მოთამაშები უნდა შეეწირონ თუ ედი ჯონსი. ხო, და შეეწიროს ცოტა ეს არის საურჭოფო, არ ვიცი, მაგრამ შეიძლება მწვრთნელმა ეხლა პროცესში ხარ, რა იმდენ რამეს გადიხარ, რომ ანუ ესეთი მწვრთნელი როგორც ედი ჯონსია. როგორც ვიცი ედი ჯონსი ხო შეიძლება მწვრთნელია, მაგრამ მართლა ეგეთი და ტირანის ისენი აქვს რა, ანუ შეიძლება უცებ გადაგისვას ხაზი, რომ შენ მაგალითად რაღაცა ელემენტარული შეიძლება კითხვა დასვი ხო ხდები რა, ანუ ის რომ აი თქვათ 22-დან მინა თუ არა ფეხი რომ დავარტყა, რომ კითხო რომ რატომ არ დავარტყა, შეიძლება მაგის გამო აღარ გათამაშოს ხო ხდები ანუ და ხო ანუ აი ესეთი მიდგომები აქვს და შეიძლება კონფლიქტები რაღაცა და ეხა ნაკრებიდან ერთი ტიპი ისე გაუშვა, ანუ კვირასე თამაშა და ორშაბათს ჩამოვიდა და შენ გუშინ ვარჯიშზე რატო არ იყავდა ნაკრებიდან გაუშვა ხო, ანუ როგორი იქნებოდა ხო ხდები და ტრენერი ხო ვახსენე 2015 წლის სოფლიო თასი. როგორ გაიხსენე თვითონ 2015 წლის სოფლიოს, სადაც საქართველოს ნაკრებმა ჯერჯერობით დადო საუკეთესო შედეგი, როგორც ცოტა ხნის წინ ვახსენე, ჩემი და არა მხოლოდ ჩემი აზრით ეს იყო საქართველოს ყველაზე ძლიერი ნაკრები, რომელიც ოდესმე ყოლია ჩვენი ნაკრების არსებობის ისტორიაში. როგორ გაიხსენე თლიანად იმ ტურნირს? ბატონო, არა ერთხელ აქვს მოყოლილი ეს ყველაფერი და ეს შენი კუთხი დანახული, იგივე ტონგასთან თამაში. გიუე ხო ხო აი შემიძლია გავიცხოთ. ხო, აი დაიწყოთ რა, ძალიან საინტერესოა. ვაშე აი კითხვა ერთი დამისი და იმაზე კითხვა ორი. დაიწყოთ მოსამზადებელი ეტაპი. ესე აი ფართოდ რომ ისაკითხოთ, მე გაგიგებს. აი მიუყვეთ აი ფაზლებად მიუყვეთ რა. მე მგონია რომ ძაა ბევრს ბადრა, მე ვაპარაკო. აი კითხო ვართო ვილაპარაკო და შენაი ვაპარაკო. ცოტა დამაპაუზე ანტონ გიყურე და შენ სტოპს არ მეუნე. მოსამზადებელი დაიწყოთ. მოსამზადებელი პერიოდი იყო რთული. ეხა ნახეთ მორაგბეებში როგორ ხდება. ანუ კი იცი შენც, მაგრამ ან მოსამზადებელი პერიოდის თემა. მაყურებლისთვის ხო? მაყურებ, ვინც არის. ყველა მოსამზადებელი არის ძალიან რთული. მაგაზე ხო თან ხდები? და ან სულ გაქვს განსხვავება, რომ ეს უფრო რთული იყო, ეს უფრო რთული, მაგრამ ნახე 2015 წელს მოსამზადებელი იყო ძალიან რთული. პირველივე დღე იყო ადვილით ვიწყებთო ესე ფრაზა. ყველა ანუ ყველაზე რთული და ის თუ ადვილია, მე რაღა უნდა იყოს, ხო იცი ესე რა. ხო და ანუ რა იყო ყველაზე რთული? აი პირველივე დღეს რა იყო მენიუში? კარგი რა იყო, იცი ნახე, რთული იყო და თან იყო ბევრი თავისუფალი დრო. ანუ თან რთული იყო და თან გვაძლევდნენ დროს იმისთვის, რომ აღგვედგინა დროს იმისთვის, რომ ურთიერთობა ქონოდა, იმიტომ რომ ეს ხო პროცესია სამთვიანი, ფსიქოლოგიურად არ დაღვნილიყავით. სახშიც გიშვებდნენ შაბათ-კვირას, ანუ ერთადაც გავდიოდით, ჭამდით, ანუ ფსიქოლოგიურად არ დავიღალეთ, ფიზიკურად კარგად ვიყავით და მე იყო უკვე აი მეორე რაღაც ფაზა პოლონეთში რო წავედით და ყველამ რო თავისი წონის მაქსიმუმი აწია და აი წარმოუდგენელ ფორმაში ვიყავით უკვე. აი არ ვიცი, ეხლა მე მგონი ვინც არ უნდა დაასახელო, აი თავისი რაღაც მაქსიმუმი, ანუ
ყველა ვარიანტი შეიძლება იქნება რაღაცა კრეო ამბავში რო ვიყავთ ერთ კვირის განმავლობაში დაფიქსირებული. პირველი ეგ, მეორე ის რომ უკვე მოსამზადებლების მერე ეს თამაშები, ორი თამაში ქონდა, ხო, ორი თამაში, კანადა, იაპონია. და რაღაც ძალიან სტრაფად მოხდა რა, აი გადასვლა და ანუ ის პირველი თამაშიდან მეორე თამაში და უკვე მესამე თამაშზე აი გრძნობდი რომ აი კარგ ფორმაში ხარ და თან კარგ ფორმაში ხარ და ფიზიკურად ანუ რომ მიგაქვს ხო ის გრძნობ რომ აი ფსიქოლოგიურადაც რომ კარგად ხარ და რაღაც ეგ განცდა გქონდა და მერე ის განცდა ტონგასთან ხო ალბათ რომ მეკითხებია რომელი გახსოვს ალბათ ეგ არის ტონგა არის იმიტომ რომ შინაგანად მართალი ახლა ზელანდიასთან თამაშიც ხო განსაკუთრებულია და ალბათ პირველი თამაში როცა ნაკრებში პირველი თამაშს ითამაშებ ხო ეგეც განსაკუთრებულად მახსოვს რა მაგრამ აი ეს ტონგასთან თამაში და ემოცია იყო დაჟე ერთხელ ძალიან ცუდად შევადარე რა ანუ აი ყველაზე მაგარ ემოციას ხდები რას ვიზახი რომ აი იმის განცდა რომ აი ეს მთელი პროცესი დაფასდა რა ანუ მოსამზადებელი დაიწყო ბევრად ადრე რა და აი ამის თანამონაწილეები ვიყავით აი ყოფი მოთამაშეებიც მწვრთნელებიც სამედიცინო გუნდიც და ის ქართველი გულშემატკივარი რომელიც ჩამოვიდა და მე საქართველოსში რომლებიც ელოდებოდა იმიტომ რომ მართლა რეალურად რო შევაფასოთ ახლა ტონგის ნაკრებს ისეთი გუნდებზე ქონდა მოგებული და ისეთი ნაკრები ყავდა რომ ახლა ჩვენ კი ვემზადებოდით მოსაგებად რა და ეგრე არ არის რა ხო რა 2011-ში საფრანგეთი გააგორეს ხო და ანუ ისეთი საფრანგეთი რომელიც მერე წავიდა კიდევ მსოფლიო ჩემპიონი გახდა არა ტონგა მაშინ იმ პერიოდისთვის მაგთან ჩვენ მაგ 2015-ის მერე მაგარი რეგრესი ჩვენს მერე დაიწყოთ მაგარი რეგრესი ხო და ატრიალეს ფოლოუ მი ტონგას მოქალაქე ანუ დაბრუნდა ტონგაში ხო ბევრი სამოელი სამოაში ეს სამწლიანის რომ მოხსნეს ხო რაღაც დაბრუნდა ეს ხა კიდე უფრო საინტერესო თამაშები გვექნება მაგარი იყო აი ტონგასთან რაღაც სარეკორდო რაოდენობის ბოჭვები გავაკეთეთ კი ყველა ყველა მერე იყო ლაპარაკი რომ ბიჭები ხელებს ქვემოთ ვერ წევდნენო და ხო რამდენი ქონაში 24 თუ არ მახსოვს მართლა არ მახსოვს, მაგრამ ვიცი რომ თამაშის მეორე დღეს ყველაფერი გვტკიოდა. ყველას იმათაც ალბათ სავარაუდოდ და ჩვენც და იმათ ორმაგათ ხა თან თამაში წააგეს. ხო, ხო, მაგრამ ეს განსტილი ემოცია მაინც ტონგა შეუძლებელი არის. აუცილებლად უნდა გადავიდე და კითხო აი ანუ ხშირად ყოფილა რომ აი მეტოქე გუნდის მორაგბეს პროვოკაციაზე წამოუგიხარ. გაუბრაზები ხარ თამაშზე და მე ამის გულისთვის იცოდა რომ შენ აუცილებლად პასუხს დაუბრუნებდი. და მე ყითლით და მე ცდილობდნენ რომ ამ რუმინეთის მომენტი მინდა გავიხსენო, როდესაც რუმინელმა მორაგბემ აშკარად სოფლიოს ჩემპიონაზე აშკარად პროვოკაციაზე წამოგაგო. არა, სოფლიო არის. რუმინეთში, რუმინეთში, რუმინეთში იყო იქ. ხო, ხო, რუმინეთში იყო, კი ბატონო. ხო. ალბათ ეგ იყო, რომ ძალიან ემოციური სპორტია რა, ზოგადად რაგბი და შენს თუ რაღაცა დონით ეს ემოცია გჭირდება იმისთვის, რომ მაგალითად უხეში იყო ბოჭვაში ან ბურთის წაღა მე აქედან უცებ გამოსვლა რთულია მაგრამ ეს ყველაფერი ისწავლება საკუთარ თავზე მუშაობით და ამ გამოცდილებით რა იმას აქვს და იმ პერიოდში რომ მეუბნები ალბათ 20 21 22 წელს ვიყავი ახლა რა აი მან რა ხო და მან სავარაუდოდ თმები მოგწიწკნა, მე მგონი სპეციალურად. მან მარტო ეს თმების მოწიწკნის ამბავის არ იყო მანამდე რაგში, ხო იცი ხა რაგში ხდება რა, იქ რაგში რაღაც და ანალოგიური და მე კიდე აქ იყო პასუხი იმის რა, რომ რაღაც და ეგ მართლა ვერ ანუ ვერ გავიაზრე, ანუ ჩემი პასუხი ისე უცებ წამოვიდა, ხდები რას ვიზახი, მაგრამ
კიდე გეუბნები, აი მე შემდეგ ეტაპ პერიოდში რა, რაღაცა პროვოცირების ის ფაქტები რაც მქონია, ყოველთვის ვცდილობდი რომ გაკვეთილი ამეღო. გამიგე? მაგრამ ფიქრობ იმას, რომ რაღაცა ასაკის მერე ხვდები და ანალიზებ იმას, რომ თუ გინდა იყო გუნდისთვის უფრო მეტი კარგის მომტანი რაღაცეებზე უნდა თქვა, ამ შემთხვევაში შენი მე და შენი ემოციები უნდა ჩააჩოჩო და გუნდის მეს უნდა მოერგო რა და ვაღიარებ რომ დრო დამჭირდა ახლა მაგ ყველა ფრანდე რომ მისულიყავი მე სამწუხაროდ მე აღარ დამცალდა აი უკვე რო თქვი რომ დაუგვინდი მე ტრამვაი აღარ მიწესა შევა. დავსაუბრე მესამე შეკითხვას ჩვენი მაყურებლისთვის. თქვენ უნდა დაასახელოთ მოწინააღმდეგე, ვის წინააღმდეგეც ითამაშა ვიტო კოლელიშვილმა ბოლო სანაკრებო თამაში. ვის წინააღმდეგე აქვს ბოლო სანაკრებო კეპი მოხვეჭილი ვიტო კოლელიშვილს. ბარემ ამ თემებზე საუბრობთ და როგორ გაიხსენებ უენ ბარსის ეპიზოდს, როდესაც ხო მე გამოგიწერეს დისკვალიფიკაცია. აი შენი მხრიდან მოყოლილი არის ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ ეხლა ვინც უყურა იმ მომენტს და ვისაც ახსოვს ის მომენტი, ყველამ ვიცით იქ რა ხდებოდა, ცუდი პოზიცია ჰქონდა მსაქსაც აღებული. აი ეხლა როგორ უყურებ მაგ ეპიზოდს? აი რო გაიხსენ. ეხლა როგორ უყურებ და ანუ ხშირად მინახავს და ანუ ის განცდა, აი ხერხულობის განცდა დამფლებია მართლა, აი რომ რეალურად რატო? მაგრამ ნახე იმ სიტუაციაში იმ მომენტში მე მქონდა პირადი, ანუ მოედანზე როცა ხარ და ამ თქვენ კი მიხვდებით, გაქვს აი შეიძლება ვიღაცა მოთამაშე აყვანილი ყავდეს და იმ მოთამაშეზე აი ჩადო სული და გული ხდები რას ვიცი, ერთი ერთზე თუ არ ვიცი, ანუ აი მოთამაშეზე ფსიქოლოგიურად თუ აი ესე აიყვანო, უნდა რაღაცას წარმოადგენდეს გუნდისთან და შენ გინდა რომ ის მოთამაშე შენ აი ყველა ასპექტში გაანეიტრა. და მაგ შემთხვევაში მან თამაში მოგვიწია, მე მგონი უელსთან, უელსის კლუბთან, ოსპრეი სპორტს, და იყო ალან ვაინ ჯონსი კაპიტანი, რომელიც არის ძალიან მაგარი მორაგბე, მაგარი გამოცდილი და ასე შემდეგ. და რაღაც ანალოგიური ფაქტი, ხო იცი, რაღაც და იყო ის, რომ ან ვეინ ბარსის ზონაში, ეხა მორაგებმა იციან და მიხვდებიან საჯის ზონას ხშირად ვიყენებთ იმისთვის, რომ შევუტიოთ და იქ ისე მოდიოდა, ან თან ჯარიმა უნდა გაეთამაშებინა და ზუსტად იმ ზონაში უნდა შეეტიოდა. ამა ვეინ ბარს ერთხელ ვეუბნები, რომ გაიწიე, გაიწიე და რატომღაც შინაგანმა იმან გაიწიე რა, ცოტა ისე გამოვიდა. რომ ანუ იმ ტიპის თემა მქონდა რეალურად, რომ მე ის მინდოდა, რომ აი ხოლმე და ეს უკვე გვიანი იყო მე. რასაკეთებ და რაღაცები მომდიოდა. რასიზო, ხანდა ხანდა. გამოცდილება. ხო, გამოცდილება და თან აი სხვათა შორის მოთამაშე რო ხარ, კარგი იქნება, ცუდი იქნება, გარე ფაქტორი რო შემოდის რა. რაღაც ეტაპზე თუ არ კეტავ ამას და თუ არ ანუ სურო ხოლმე ხარ რა, მაშინ შეიძლება იმოქმედოს და მე მქონდა რა, რომ ეხლა ეხლა ეს სწორი ანუ გადავდივარ. ხო, იმიტომ რომ ვეღარ შევცვლი და ვეღარ და იმაზე თუ ვისწავლი და შემდეგში თუ აღარ გავაკეთებ ხოლმე ხარ. შემდეგ მეორე ვეინ ბარსი აღარ დამმართნია, გაიგე, მაგრამ ხდები რა შეძახი. ეგ მქონდა რა ეგ თემაც, რა მივხედავთ იმისა, რომ კიდე გეუბნები მეც რო შევხედე. რატო? ანუ შეიძლება დაგჭეს, მაგრამ რეალურად იქ ერთი იყო ვისთვისაც მოხდა ეს ყველაფერი. შუაში იდგა რეალურად, შუაში ჩადგა. სხვათაშორის ახლა ადრე, ნუ სოფლიოს ჩემპიონატამდე ნიკა მოშკელს რო ვესაუბრე. ნიკა მითხრა, რომ ფაქტიურად ეს შიდა კულისების ამბავი იყო, ნიკა მითხრა, რომ ფაქტიურად გადაწყვეტილია პირადად პირდაპირ გითხრესო, რომ 2018 წლის სოფლიოს წინ რა, რომ თუ ინგლისი არ გავიდა მსოფლიო ჩემპიონატის ფინალში, გადაწყვეტილი იყო რომ ბანს უნდა ემსაჯა მსოფლიოს ფინალი. აი უეჭველად გადაწყვეტილი იყო, ანუ ავიდა უკვე, ხო ეხა უკვე ძალიან წონიანი გახდ. მაშინ არ იყო თან ეგეთ წონიანი და ნუ მაინცაც ინგლისი გავიდა ეხა ფინალში და ნუ მე ჩახსნეს რა თქმა უნდა, იმიტომ რომ 10 წელია პრემიერშიპის ფინალს ემსაჯა. არა, კი, და თვითონ ჩემს მიმართაც ისეთი
რომ არ გამაგდეს მაგ თამაშში, უბრალოდ მე განიხილეს და მე დამსაჯეს, ხო ის საყოველთაო ისეთი აჟიოტაჟი გამოიწვია, თორე ამან რეალურად სწორად მიიღო აი მორაგბის მე როგორც მახსოვს, მანამდეც მოხდა ეგეთი პრეცედენტი, ოღონ შენ შენამდე მოხდა ვიღაცამ კრა ხელი და ძალიან ისე ჩაიარა რა, ანუ არც თამაში გაჩერდა, არც არაფერი. არ მახსოვს ბჭო. ხო შეიძლება სამაგალითო უნდა ყოფილიყავი ხა რეალურად ხო არის რაღაცა. პოლემიკა მოყვა რომ მახსოვს რომ როგორ შეიძლება რაღაცა. მე შენ რო გაამეორე ხო შენზე უკვევს რა, ანუ პირველი ანუ მაგ შემთხვევაში შენ დაისაჯე სამაგალითოდ. აი როგორც თუ გახსოვს ერთი შემოიღესო თვალშტიტის დაკება იყო, თვალშტიტი მოხვედრა იყო ძალიან დიდი დისკვალიფიკაცია. შემოიღეს და პირველი ვინც მოხვდა იყო ერთი იმის მოთამაშე, რა ქვია, სტაფრანცის მოთამაშე, რომელიც ფოტოგრაფმა გადაუღო სურათი, რომ თვალთან აქვს ესეთით და მიაწოდა იმას რა, რა ქვია, ჰენიკენის და განიხილეს. განიხილეს მიწის 35 კვირა თუ რაღაცა რა, როცა. არა, ეგეთი არაფერი არ მქონია საბედნიეროდ. ხო. ვიტო, შენს კარიერაში ყველაზე უხერხული მეტოქე ვინ ყოფილა? ვისთანასთან? ეხა ისეთი მოთამაშე იყავი ყოველთვის, რომელიც ძალიან ბევრს მუშაობდა შეტევაშიც, დაცვაშიც, აი ყველაზე მეტად, ნუ აი ყველაზე მეტად ვისთან გაგჭირვებია? აი ვინ იყო შენთვის, რომ აი გამოსულ ხარ და გითქვია, რომ აა დაგღალა რა იმისმა დევნამ რაღაცა. აი ყველაზე უხერხული მეტოქე ვინ იყო? ნუ მაგალითად მერაბმა თქვა პაია იყო ესეთი, რომ მოსიარულე მაცივარი იყო, მაცივარი იყო, მორბოდაო და მეგონა რომ უკეთებდი ბოჭოს, მაცივარს უკეთებდი ბოჭოს. აი ვინ იყო ყველაზე ისეთი, აი რომთანაც გაგჭირვებია დაღლილ ხარ ყველაზე მე და აი უბრალოდ აღარ გინდოდა რომ ჩახედავდი სიას და ის რო იყო, ხო აი რო აი ამ ტიპთან რო აი არ გესიამოვნება და აი არ არის რა ისეთი ტიპაჟი რა. მართლა არ გქონია, ანუ გულწრფელად გეუბნები, არც სიაში არ ჩამიხედავს არასდროს ის თუ თამაშობს თუ არ თამაშობს და ირიქით თუ თამაშობდა ხელ თუ მიწდებოდა, ან როგორ შეიძლებოდა რომ იმის წინააღმდეგ, თორე ის რო ვიღაცა თამაშობს და მე ო და რა, ანუ არ ყველაზე დასამახსოვრ, ხო ყველაზე დასამახსოვრებელი ლელო რომელია შენს კარიერაში? აი ყველაზე მნიშვნელოვანი ლელოთ რო, აი ყველაზე მნიშვნელოვანი ლელოთან, ყველაზე მნიშვნელოვანი მომენტად რომელს თვლი, აი რომელმაც შენ კარიერას ხელი შეუწყო? აი მაგალითად პირველი ლელო იტალიასთან რო გავიტანეთ, ციკომ რო დაარტყა, მაშინ შესვლაზე შევედი მე, ხო და ბურთი ამოუგდე და თან პირველი თამაში იყო და მე და ციკო ვიყავით ყველაზე პატარები. აჰა. მე მგონი 20 წლამდე და წაგვიყვანეს 18 წლები ვიყავ. არა, რუმინეთში. ან ჩვენი, ხო, ხო, ჩვენი ის იყო, მაშ რუმინეთში ტარდებოდა ხოლმე რა. ტურნირი ტარდებოდა ხო. ხო, რუმინეთის თასი, ეხლა როგორც 15 იმას ვეთამაშებით ეხლა რა ქვია, არგენტინის 15-ს, იქაც არგენტინის 15 იყო, იტალია და ასე შემდეგ და საქართველოს ნაკრები ეთამაშა. დიდი შეტევა რო იყო ძალიან და ხო. საქართველოს ნაკრები ეთამაშებოდა გადახალისებული, ანუ ვარიანტი, როგორც საქართველოს ნაკრები ისე უნდა გამოსულიყავით, არ ქონდა, მაგრამ ძირითადად მოთამაშეები საფლუს ტესტზე ხო ვერ ჩამოდიან. და აი მაგ მომენტი ალბათ ეგ მახსოვს გულწრფელად, რომ წინა თამაშზე ვერ ვითამაშე, იმიტომ რომ 40 მქონდა სიცხე, ეგ თამაში გამხდარი, ანუ მაგ რეისე ვიყავი, ხო იცი, აი ნასიცხე ხარ და შევედი და რაღაცა ფურთი დაარტყა და აი რო უსტარო გაეკიდები, ხო იცი, ხარ გინდა რომ რაღაცთან ბოლო 10 წუთი შევედი თუ რაღაც და ის ფურთი ხელს შემიბარ და ამოუგდე და ისევ ციკომ და ლელოდა. მე მგონი ეგ მახსოვს. მე შენ თამაში მახსოვს, ეს ღე ლიონთან, ლიონში იყავი და ჟლელოზდადე. მე მგონი შაბალმა მოგცა პასი თუ რაღაცა შენ ამოუგდე თუ ლიგის ამოსამო. აა ხო, მაგ თამაშზე მე მგონი ორი ლელოდა. ხო, თუ ორი ლელოდადე რა, მაშინ მახსოვს შენ. კი არა, ლიონში ბევრი იყო ეგ თამაში, სხვათა შორის. აი რომ აი ყველა ასპექტში რო სიამოვნებას იღებ რა და სხვათა შორის ძირითადად მე ხო აი როგორც დაცვა და დაცვის მოთამაშე მე ესე მისწრომ და იქ შეიძლება მქონდა, ანუ ის პერიოდი აი ბევრად გავიხსენი, აი ბურთთან და აი სიამოვნებდა ყველა პროცესი რა, აი მაკედან მივხვდი იმას რომ სხვათა შორის კითხვა დამისვეს მე მაგ პერიოდში ჩვენმა წვრთნელმა დამისვა რომ რა მოგწონსო რა, ანუ რა გვშიო, აჰა, რით აი ყველაზე მაგ რა ქსია, ხო
ხო და აი მაშინ მივხვდი რომ აი ეს კონტაქტის არეალი აი გადაყრა ბოჭვა შეჯახება მე ვთქარი აი აი ეს ფუძე აი ეს მომწონს თქო რა ანუ ამის გარშე წარმოუდგენელია თქო და რეალურად რაც არის რა რაგბის მოცემულობა ეხლა აქ თუ შენ თავს დაზოგავ წარმოუდგენელია ხო ეხლა კონტაქტური სპორტია რა და ჩვენი ქართველების გენეტიკიდან გამომდინარეც ალბათ თავს უფრო ამაში პოულობთ რა და ტექნიკურ მხარე უფრო გაგვექცა რაღაც პერიოდი მაგრამ დღეს ისეთი თაობა მოდის ეს კითხვა შენ არ დაგისწია და მე გავცე პასუხს რომ ამას ვინახავთ აი უკვე ხდები აი აი ჩვენი გენეტიკა პლუს აი ესეთი რაღაცნაირი ჯმუხები რო ვართ და კავკასიელები რო ვართ და სხვა დნ რო გვაქვს დნმ რო გვაქვს და აი ეს ბავშვების სწორი აღზრდა და ეს რაღაცა სიმარტივე და ეს ცოტა ვაზღარ მიმღებლობა სინაგლე და ის რომ გინდა რომ ამ ყველაფრისთვის შენ შრომა ჩადე და მიიღო რა აი ეს დამატებული აი მთავობა სიმ გამოსტილებას და პლუს კიდე ეს ბავშვები თავიანთი შეხედულებებით მე დიდი იმედი მაქვს რომ უკეთესი მომავალი გვექნება ვიტო, აი ძალიან საინტერესო იქნება. არავის არ უსაუბრი, ანუ კი ვისაუბრია ესე ვიცით, კლერმონზე ვილაპარაკეთ, რაღაც ლიონზე ვილაპარაკეთ. აი შენგან დანახული ლიონი ცალკე როგორც კლუბი, თავისი მიდგომებით, თავისი ხედვებით, თავისი განვითარებით და კლერმონი. აი მოდი განასხვავე, რა საერთო აქვს, სად რას ხედავდი პლუს და აი ხო, სხვადასხვა სტილია, ხო? კლერმონი არის მიშელინის ბაზაზე შექმნილი კლუბი, რომელიც ან თვითონ მიშელინც უნდა იცოდა, ან ძალიან დიდი, აი წარმოიდგინე რუსთავებით ქალაქი რო აიღო და აი ამ დიდი ქარხნის გარშემო შეიქმნა, ან არსებობდა მონფერანი ძველი ქალაქი, მაგრამ კლერ მონფერანის ან დიდის გახდა მიშელინი. და რადგან აი ესეთი დიდი ტრადიცია და აი ამ ტრადიციის მქონე კლუბია და არსებობს და დღემდე ინარჩუნებს ამ ყველაფერს უფრო ზედმეტად აი როგორ შეიძლება თქვა ლიონში უფრო მარტივი შეხედულება აქვს, იმიტომ რომ სათავეში პრეზიდენტიც და მფლობელიც არის ადამიანი, რომელმაც ფული იშოვა ამ ბოლო პერიოდში და რაგბი შეუყვარდა, ხდები რას ვიძახი, მოვიდა, ჩადო ამ თემაში ფული და მიდგომებიც აქვს უფრო თანამედროვე. როგორც ალბათ ხვაზე ხარ პროგრესული ბიზნესის და რაგბის სპორტის თარწმა. აქეთ არის ძველი რაგბი, ძველი ხედვები, ცოტა ბიუროკრატია, არა, ბიუროკრატია, მაგრამ დიდი ტრადიცია, ძალიან დიდი ტრადიცია. ყოველთვის კლერმონ-ფერანი იყო მოწინავე, ანუ რას ვიზახი იცი, რომ რაღაცა ახალი თუ ფრანგულ რაგში ხდებოდა, ტულუზა ხო იყო, კლერმონიც იყო ერთ-ერთი, ანუ რომ უნდოდა სულ რომ საუკეთესო ყოფილიყო. მაგიტომაა რომ უამრავი ფინალი აქვს, ხო, ნათამაშები ისე ხო ვერ მოხდები და ანუ განსხვავებული მიდგომები და შეხედულებები და ასე შემდეგ, მაგრამ უფრო აი ფრანგულად ამას თხიკთ აი რო იყვენ ხო ასე ხარ, აი ეს ესე უნდა მოხდეს, ცოტა სამხედრო თვალსაზრისით რო ავიღოთ რა, ანუ მართვითი ფორმა. აქეთ უფრო თავისუფლება, დიდი ქალაქი ლიონი, ძალიან დიდი ნაწილი შეიძლება საერთოდ ვერ გწნობდეს ქუჩაში რო გადიხარ, შეიძლება მარტო შავალი ეცნოთ, იმიტომ რომ შავალს ზოგადად საფრანგეთში იცნობენ და ბევრად მეტი თავისუფლება, მაგრამ პირობები იმის რომ შენ მიიღო სიამოვნება ყველანაირი, ხვდები რას ვიზახი, ქალაქი, ინფრასტრუქტურა, მიდგომები და დაფასება, იმიტომ რომ ეს ყოველი შემდეგი მიღწევა არის ახალი, იმიტომ რომ ახლა ისტორია არ აქვს. აქ ამბულ ძალიან ბევრი ისტორია აქვს, აქ ამბულ ძალიან დიდი ამბიცია აქვს, დიდი გულშემატკივრები ყავთ, ოვერნია და ესემია, გაიგე და ცოტა მოქცეული ხარ აი ამის ქვეშ. აქ თუ ხედავთ რა, რა მხელა ნახტომიც აქვს, იმიტომ რომ თვითონ ქალაქის პროგრესი განცდის იზრდება, მილიონ ნახევარი, ძალიან კაი რეგიონი, ეს პრეზიდენტიც და ფლობელიც კარგი ისა აქვს,
თანხვედრა. მე რომ მივედი მაშინ, სხვადასხვა პროგრამა გქონდა უკვე გაწერილი, აი სად უნდა ყოფილიყვნენ, მაგალითად 5 წლის მერე, სად ხედავდნენ 10 წლის მერე და ანუ როგორც ხდება რა, ეხა დიდ განვითარების გეგმა ხო რა სტრუქტურებში და გუნდებში რა და ვერ ვიტყვი რომ ASM-ს აკლია ეს ყველაფერი პირიქით, მაგრამ აი ეს განსხვავება აქ უფრო ძალიან ბევრი ტრადიცია და უფრო ცოტა მეტად მომთხოვნები და აქ თვითონ ქალაქშიც იმდენად რაგბია, შენ რომ გარეთ გადიხარ იქ და Burger King-ში რომ შეხვიდე, შეიძლება კი არა მქონია შემთხვევა რომ შენ აქ რაგინდა ჭამბო Burger King-ი. მე თქვი იაპონიაში არ ნოჭამ, ანუ ზედ მეტად ერევია შენ ცხოვრებაში, აძლევენ უფლებას. აქ უფრო მეტი თავისუფლება. თან ახლა ისიც არის, რომ ლიონში დიდი საფეხბურთო გუნდია. ბოლოს და ბოლოს ამდენი წელია ჩემპიონთა ლიგაზე თამაშობს. ძალიან ცნობადები არიან. ეს ხათა შორის კალათბურთის გუნდია. კლერმონის გუნდიც ამოვიდა შარშა. ხო რა. პირველად და წელს ლიონი მივიღეს და იქნენ ანუ ამ პატარა კლერმონმაც მოხერხა, ისრო ფეხბურთიც ამოიწია და ლიონის და ანუ ოვერნი არის ჩვენ ლეგიონი და ღონ ალპი არის ლიონის. და ეხა გახდა შეაერთეს. ხო, ხო. და ანუ ერთი დიდი რეგიონია რა და რეალურად უფრო მეტი გაცვლა წავიდა რა, ეხა თუნდაც ქალაქებს შორის, თუნდაც ყოველთვის იყო ეხა ლიონს და ASM-ს ქონდა კარგი ურთიერთობა ერთმანეთთან და აგერ ახლა ფეხბურთის ამოვიდა და არა რა ფეხბურთი ლიონში და კალათბურთის გუნდი ყავთ ფანტასტიკური ტონი პარკერი ქალების ხო და ტონი პარკერი არის ფლობელი ერთ-ერთი და ტონი პარკერის უმცროსი ძმა პიჯეი პარკერი არის თავარი მწვრთნელი ჩემპიონები გახდნენ ეხლაც და ანუ ამ ხრივ ნაწილდება და ახლა კლერმონში მაინც რაგბი ეთერს გადაცაუბროდით ხო სანამ შემოვიდოდით ეთერში 10 წლის წინ ვინც იყვნენ ლიონის ლიონი რაშუაშია და კლერმონის ლიდერები, მე მგონი ისევ იგივე ხალხი ყავთ. Ну, ეგეა ხა ტრადიციულად. აა, გაუშვეს. არა, ხო, ანუ აი სეზონი ხო ყოველ შემთხვევაში ეს ხო, ეს სეზონი ისევ იმ ხალხმა ითამაშა. ეგ რა არის ცი? აი ზუსტად ეს ტრადიციულ კლუბებში მაგალითად აი ტულუზა, კლერმონი. აი ეგ შეხედულებები ქონდათ რომ მოთამაშეს რაც აქვს იმის სურვილი რომ დარჩეს, რაც შეიძლება და თვითონ კლუბისთვისაც იმდენ ნი რამე გაუკეთებია შეიძლება და ხვდები, ანუ ინარჩუნები რა, იმით არის ეგეთი და უფრო ესეთ ახალი რა ქვია წამოზრდილ გუნდებში ჯერჯერობით სხვა შეხედულებები აქვს რა. მე განსხვავებაც არსებობს. ანუ რას ვიძახოდი რომ რაგში უფრო მეტი ბიზნესი შემოვიდა და უფრო მეტი გაფეხბურთდასავით რა, ანუ და ანუ ეს პატარა ქალაქების რაგბი ხო უკვე ვეღარო უკაჩავს, ეხა მაგალითად ლიონი ხო იყო პროდეორის როგორი გუნდი იცი, აი არაფერი და აციქით არც რა, უფრო მეტი ბიზნესში და ფულში გადავიდა და აი მასობრიობაში გადავიდა, უკვე დიდ ქალაქებში გადაიზარდა ხა. როგორიც არის წარმოიდგინე ლიონი ლაროშელი ერთ პერიოდში ამოვიდა და ორივე გუნდმა ანუ ერთმა ის მოიგო, რა ქვია, ჩელენჯი მეორე ხდები ზუსტად ამ ორივე გუნდის პრეზიდენტებს, მფლობელებს და ქალაქის წარმომადგენლებს ქონდათ აი ეს თანხვედრა, რომ ეს კომუნაც ქალაქის რო იზრდება, ბიზნესი შემოდის უფრო მეტად, ახალგაზრდობა ინტერესდება. აგერ 10 წლის თავზე ორივე გუნდმა სერიოზული შედეგი და ისეთი ტრადიციული გუნდებია მაგალითად აჟენი, ჩვენ რო მოვდით ისენი რეგს თამაშობდნენ, ხო ხდები ახლა 1880 წელს და იმას ჩვენ რაღაც ისენი რაგს თამაშობდნენ და ერთ-ერთი ტიტულოვანი გუნდია და ახლა სად არის არა კაცმა არის, იმიტომ რომ პატარა ქალაქია და უბრალოდ ვერ უკაჩავს მაგალითად ტულონის მასობრიობას რა და ლიონის ეგეთი ანუ ლიონი, როგინაც რასინგი 92, ტულონი, ლაროშელი, ეგეთ მომავალიც ეგ არის რა. ანუ დიდ ქალაქებში ხა. დიდ ქალაქებში მოიკიდებს, იმიტომ რომ ეხლა შემოსავალიც მე მენეჯმენტის უფრო სხვანაირად ხდება. ხშირად შეხვედრია აი ესეთი ადამიანი საქართველოში, რომელმაც არავინ არ იცის. საქართველოს ნაკრები იცის რაგბში, იცის ჯონა ლომუ და იცის სებასტიან შაბალი.
იმიტომ რომ ვიზუალით ძალიან აი ეს ყოველთვის აი დასამახსოვრებელი პიროვნება ეს თან ახლა შეიძლება ცოტა ისეთ უხეში ისა იმას რა ქვია ველური როა მეთქი ვინ ველური მეთქი რა რა ველური აი გწელით მე პიროა რა უკვე ხდები ახლა ვიზეთ მე უბნევა რა ეს რაღაცა ის ტყის კაც როგავს რა ტყის კაც ხო ხო მე ხეთანჩი კერმასე და გამოქვაბულის კაც როგორი იყო აი არავის არ უსაუბრია ამასთან დაკავშირებით დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრს აინტერესებს აი პირად ურთიერთობაში როგორც გუნდელი მოედნის გარეთ როგორი იყო სებასტიან შაბალი ფრათა შორის მაგარი იუმორის გრძნობა აქვს რა ანუ ალბათ შაბალ ხოლაზე ხართ თავისი იმიდან გამომდინარე რა შექმნის სახლიდან გამომდინარე ყველ მაგრამ ძალიან უშუალო და რაც პირველი ეფექტი იყო ჩემთვის შაბალი იყო 37 წლის და ნალე იყო 38-39-ის და ო დიდები ისე იხარჯებოდნენ მოედანზე ამხელა ხალხი და ამხელა გამოცდილების და რეალურად რომ ძალიან ბევრი გქონდა თამაშები და შეიძლება გეზარებოდეს რა ხო არ ისე იხარჯებოდნენ მოედანზე რომ ანუ პირველი ეფექტი ეგ იყო რომ ანუ ეს თუ ხვდები ეს თუ დღესაც ამას აკეთებს შენ ახო გაქვს რაღაცა ის რო შეიძლება არა მე ვთქვი არა და ანუ მაგ ყველაფერ შენარჩუნებას ალბათ ძალიან დიდი ის რა პროფესიონალიზმი თავში მაგრა უნდა იყო და თან რაღაც დონეზე სიამოვნებას თუ არიღებ ვერ ითამაშ მამდე ხან და სიამოვნებას იღებდნენ აი ბოლო პერიოდში ანუ ლიონ შეგრე მოხდა რომ ბოლო პერიოდში მოუწიათ რა და ერთი მაგარი ისტორია უნდა მოგიყვეთ. იმ პერიოდში და ზოგადად რა ეხლა შტანგა და ტონების აწევა მაგრამ მომწონდა რა. ხო და როგორ იყო იცი რომ რა ქვია იმას ციცია გააღონთ ჩაჟდომით ესე რო ხარ. და ესე რო ნახე რო რო ჯდები თვითონ იმაში და ესე რო ხო რა ქვია ხო რაღაც სპეციალური ისო. 4-5 როა თიბარი. ხო და მაგას ბიჭო მაგრად ვაკეთებდი რა და ხო ხო დაჟე ხო ვიდეო ის პერიოდში მოგვიწია ისე რომ ეხა მივედი ახალ მისული ვარ გუნჩი და ეხა ჟიმზეც ნორმალურად ვიყავი და შაბას ძალიან გრძელი ხელები ქონდა რა და ჟიმს ვერ აკეთებ და აი დაიჯერებ აი 100 კილო და აი არც აკეთებ და ანუ იმდენად გრძელი ხელები ქონდა რომ უხერხულად აკეთებ და განაისრო ალბათ აი შეიძლება არც უცდია თორე მაგასაც გააკეთო ანუ მე მგონია რომ ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული ფიზიკურად ოღონდ ნატურალურად ხდები იმიტომ რომ ბევრს არ ვარჯიშობ და რა ქონდა რა ეს ჯანი რა ხო და ბიჭო ერთი დღეა და შევედი და ეს ავაწყე რა ეს რაღაცები წკა ავაწყე და ავაწყე და რაღაცა 270 კილო თუ აი ვეჭიდავები აი 300 კილოებამდე ვთამაშობდი რა. საფრავალი მოვიდა. წკაპ წკაპ გააკეთა 300 ან მოაწყო. 1-2 ამოწია. თუმცა არც გახურდებულა და არც მინახავს ეს რომ ამას აკეთებ და ოღონ ანუ ეს იყო ის რომ ჩემთვის ეჩვენებინა რომ მე აქ მე გაიგეთ და ვო მე თქვისებ და კიდე მიატო და რაღაც 320 კილო თუ რაღაც აი ეს ამოწია. ო მართლა ძალიან სხვანაირი ხელები და ის ქონდა და უკვე ესე რო იყო. მე ვუთხარი არითლებად ხო შენ უკვე ფეხზეთ გახართ ხო ხოაზე ხარ ანუ აქ რო იყო და ძალიან მალე დგებოდა რა და მოკლედ ეგ ისტორია იყო რომ მე მითხრა შენო ჟიმშიო და აქ აღარ მოხვიდე ეს ჩემო და ესეთი ისტორია. მოედნის გარეთ როგორი იყო? აი მეგობრული როგორი ეს? სხვა მოედნის გარეთ ჩვეულებრივი რა როგორც ხდება ხოლმე უბრალოდ უფრო მეტად ცნობდნენ იმას, იმიტომ რომ შაბალია და ტელევიზიაში თუ გადაცემაში თუ ხატრულ ფილმში ან ცნობილი სახეა ცნობდნენ. ერთ ან ჩემპიონები რო გავხდით 4 თამაშით ადრე თუ 3 თამაშით ადრე დავიბევეთ რა, ანუ ძალიან ბევრი თამაში მოვიგეთ და წარმოიდგინე 3 თამაშით ადრე რაღაც თამაში მოვიგეთ. მე მგონი ბინგოს ვეთამაშეთ, ბინგო რა გონჩ თამაშობდა.
Tarbi. Da tarbs მეორე ხაზელი რო ყავდა გახსოვს? ფიჯელი თუ ის ძალიან დიდი იყო მაგ დროს ეგტივ. ერთხელ მე და შაბას ჩვენ შორის შემოვიდა, კარგად გახსოვს. ეს რო ფიჯელი და ამას ხო იცოდა ეხლა რო შაბალი იყო და მეც მაინტერესებდა ვეთქი. და მოყვა რაღაც იმის ქვეშ რა ქვია. ხო და ანუ ეგ თამაში მოვიგეთ და ჩემპიონები ვართ რა და დავში სამი თამაში და სამწუხაროდ შტაბმა გთხოვა რომ შემდეგი სამი თამაში ანუ ძირთად სულ ერთი გუნდით თამაშობდა რა მივცემთ იმ თამაშებს რომლებიც მიდიან ან ახალგაზრდები არიან და თქვენ ჩემპიონები ხართო და გულა აბა თქვენ იცითო რა ხელშეწყობა ჩვენზე იყოსო რა გავედით სადღაც რაღაცა არ მახსოვს კლუბში დაჯავშნილი იყო სპეციალურად VIP რაღაცეები და ბჭო შევედით ახლა სულ ყველა და ეს არ მოდის რა ყველაზე ცნობილი კაცი ხარ როგორია ახლა ეს რომ მოვიდეს ანუ ყველა გაიგებს რეალურად რომ ესენი ისინი არიან თორე ანუ წეგანაც აღნიშნე რომ იმდენი ხალხია და ახალგაზრდები ხოაზე ხარ სხვადასხვა სპორტის წარმომადგენლები ლიონში რა ეს კონკრეტულად რაგზე ორიენტირი არ ქონდათ რა ბიჭო კარები იღება და ვიღაცა ტიპი შემოდის ვირის იმით რა ქვია მასკი ხო ხო და ეს შემოდის და აქ გამოუშვეს და თქვი ვინ არის ეს რა მთელი საღამო ვირის გუცი ჩეტარებს არავინ არისო და ვინ იყო ეგ იყო შაბალი რა ეგეთი ისტორიას და აი აგერ ზუსტად შაბალის კადრები გადის აუ რაგვიტივი თუ აქვს ჩართული მაგრამ ზუსტად ეგრე იყო იქ ერთ-ერთი დასამახსოვრებელი მომენტია მსოფლიოს ჩემპიონატზე იქ არგენტინას რო ყავდა მესამე ხაზელი ის რო აყერავებს გვიან მემას ლეგიზამონი ხო და ხო თქვენთან იყო და თან გვიანი იყო ეს და გვიანი კონტაქტი იყო რა და ამოუმზადებელი იყო და ერთ-ერთი და ახლა მაგ სოფლიოს პერიოდში შაბა და ვინ არის ლეგიზამონი ხო და ყველას დაინტერესა და მე სხვათა შორის ერთხელ კითხავს და ოს მოსკნა არა თქო მოსკი დაწყენი არა მე და არა ჩოლები კარგი ურთიერთობა ხო არა და მართლა გვიანი კონტაქტი იყო ბურთი თუ რაღაც გაშვებული იყო აუტიდან იყო და ამბორი მურტალი მომენტი იყო თან ისეთი რომ თან ეს ხელი ხო მოულოდნელად აი ისეთზე რომ თან ბურთო იყო რაღაცა და აი კისერზე გადაატრია კისრით გაახოხა პირდაპირ თან ლიგიზაონის მაგარი ხო ანუ ისეთი ტიპაჟი იყო რა მაგარი მაგას ეხლა დაანება თავი მე რო ვიყავი მაშინ წუწუნებდა რომ დავბერდიო ბიჭო 32 წლის ვარ და შარშან დაანება 39 წლის ამთან ხო და მე ნახე როდის 2000 ოღონდ ეხლაც მაგრად ვარჯიშობს და რა 2020 წელი რო დაიწყო ჩვენი ანაკრები წავედით მაშინ არგენტინაში გიაგუარებს თამაში და ბანკეტზე ვნახე ლიგიზამონ და მეთქი რა ასე და იქ MLR-ში მაგრამ ამერიკაში მიდივარ. სათამაშოთ ხო? ხო. ეხა დაანება. აჰა. წერა რომ ჩემი დროც. ყველაზე მეტად ყველაზე მეტად რომელი ნუ ქართველებთან გასაგებია. ყველაზე აი საფრანგეთში რო იყავ საზღურგარეთ რო ცხოვრობდი, ყველაზე მეტად რომელი ქვეყნის წარმომადგენლებთან მეგობრობდი ხოლმე? აი არგენტინელებთან, თქვათ იტალიელებთან, ფრანგებთან? ყველაზე უფრო ახლოს მაინც რომელებთან იყავე? თავიდან სანამ ენას ისწავლი, ალბათ ინგლისურენოვან ტიპებთან, კუნძულელებთან, ანუ ჩამოსულებთან რა, ერთ თემაში ტრიალებთ რა და მერე უკვე ლაპარაკობ, შეიძლება ფრანგი იყოს, შეიძლება არგენტინელი იყოს. ესე არგენტინელებთანაც მქონდა კაი ურთიერთობა კლერმონშიც და ლიონშიც. კონსულელებთანაც ანალოგიური რა, ანუ მაგრამ ესე რაღაც მე როგორ ფრანგულს რო სწავლობ, უკვე ერთი ხდება რა, არ ვიცი, გამორჩეულად. კონსულელებზე არ გაქვს რაიმე ისტორია, არ ყოველას ვისაც კი კონსულელი ფიჯელი ყავდა, ნუ რაღაც უცნაურობებით ყოველთვის გამოირჩევიან ხოლმე. აა, ეს სხვათაშორის აი პორტუგალიელთან, პარტისთან მაგრამ მაგასო დღესაც მე სირაკაც ჩვენ წინააღმდეგაც აქვს ნათამაშები, ჩვენი გუნდელი იყო რა და ისეთი ტიპი იყო. აი მენტალ თავში ბევრად მაგრა გავდა, ვიდრე
ფრანგი ან მიუხედავად იმისა რომ ფრანგი мама ყავს აი ისეთი რაღაცეები რა რა თემები რაც ჩვენ განგვასხვავებს ახლა ფრანგების კი ახლა ძირითადად ის რა არის ახლა ჩვენი თავდა რო ჩადიხარ რამ შეიძლება შეგიშალოს ხელი განა ისინი ცუდებიან უბრალოდ თავისუფლები არიან რაღაცების გამოხატვაში რა და ზედმეტათაც რა და ეს სიზედმეტე ჩვენ კიდე მიუღებელია იმიტომ რომ არის რაღაცა ხო ოჯახი შეიძლება ოჯახის წევრები რაღაცაზე ძმაკაცი ვისაც ოჯახის წევრად რაზეც უბრალოდ მიუღებელია ხუმრობა და ისეთ და იმათვის ჩვეულებრივი ამბავი ერთადერთი ეგ იყო და ნახე ამ კონსულელებთან და იმათანს უფრო მეტად ახლოს არიან სარწმუნოებასთან და რეალურად სხვა აქ უფრო ჩემი ადრე ათეიზმის ამბავიც არის ის რომ რაღაცეები დაკარგეს ფრანგებმა რა და ის რაღაც სიწმინდეები აღარ აქვს თორე ესე ადამიანური ურთიერთობა მე რო სწავლო ფრანგულს ხვდები რომ ფრანგების თავისებური ტიპები არიან თავისებური მიდგომა უნდათ ეს კონსულელებსაც სწავლობ მე რომ რეალურად შენ რო გეგონა რომ ეს შეიძლება იყოს შენი ყველაზე მაგარი მეგობარი რაღაც შეიძლება რომ ეგრეც არ იყოს გაიგე და ამიტომ ანუ ისიც შენთან იმიტოა რომ იმას ვერა ანუ ფრანგს ვერა გები იძულებულია რომ შენთან იყოს თორე იმას რომ ესმოდეს შეიძლება შენთან საერთოდ არ შემოხედოს რა ეგე შეიძლება მოხდეს რა ყველაზე ან შენი აზრით ყველაზე ძლიერ მორაგბესთან ვისთან გითამაშია აი ვინ იყო ყველაზე უფრო აი ყველაზე უფრო მეტი ყველაზე დიდი ვარსკვლავი ვინ იყო ვინ შენი გუნდელი იყო მოედანზე მოედნის გარეთ ხო ალბათ ჩემი შაბალი მოედან მე თუ ვინც ვითამაშია წინააღმდეგ ვილკინსონი ჩემ გუნჩი ეხლა ფრანგებისთვის რუჟრი ძალიან პოპულარულია და ეს რაღაც პროგ ჯეიმსეც ამოსდიოდა თიმ პერიოდში და სივი ვატურო ჩამოიყვანეს დაგლიჩეს მომ 1-2 სეზონი მაგრამ მე გამორჩეულად მომწონდა ისედაც სანამ კლემონში ჩამოიყვანენ ესეთი მესამე ხაზელი იყო ლაუაკი ლაუ აი ფენომენი აი ეგრევე გოიფიქ აი დაი რო ვუყურებდი ანუ მიუხედავად იმისა რომ ეს ცოტა თავიდან აი ხაცა ბოჭვა აი ისეთი მაგარი ტექნიკური და ფიზიკა აი ყველაფერი ლაუაკი და აი კლერმონში ისეთი მაგარი სეზონი თამაშო ვერ ხვდებოდი გუნდი და რატო წავიდა ხო ისთან მაგპერიოდში ეს პოარებში ვიყო ის რო გინდა და რაღაც მე მგონი ვიდეო იყო რომ აი რაჟიჩი მაკოუს თუ ვიღაცა ბახტა რაღაც და ლაუაკი და ლაუაკინდე კოლინზი იყო ანუ აი მესამე ხაზის თემაში აი ვინც აი ესე მომწონდა რა კოლინზი სოიალო იყო მაგ პერიოდში ხა ეხლა სხვა სხვაგან წავედი მაგრამ ხა რა ვიცი აჰა საქართველოში რო იყავ კომპიუტერთან თუ შეღება მქონდა კაუნტერი და GTA იყო ხო ხა ამე YouTube-ში ჩაწერო და უყურო არასად იყო YouTube-ი ხო 2006 წელს რო ჩავა რაგბი დამფი იყო ხო რაგბი და სანამ და რაგბი დამფი რა ყველა ვიდეო რო ნანახი ქონდა და მე და უყურებდით ხო მე და გურამა თავიდან ბოლომდე მე გამოდიოდა ხოლმე ეგეთ ო სხვათა შორის აი ბოდიში ანტონ აი პირველი ჩემი ძმა თამაშებზე იყო გრძელო ხო მომცა კასეტები ქონდა რაღაც ავსტრალიას ელანდიის და სუპერაგვი სუპერაგვი სხვა ძველი ეს ალი ვილიამსი და ისე რა თამაშია კრის ჯეკი და სპენსერი ოუ აი მან მიხდი ვა მე თქვი სადავარდ და ისინი სად არიან რეალურად ეხლა საბავშვო თემაში მაშინ გავაკეთე ანალიზი რა ხო და მახსოვს მაშინ პირველად საც და ისა არ და გავიწეს დამიბრუნე და მე იმას გადა ეს ტრიალებდა ეს კასეტები იყო რა ანუ ხოაზე tackle saver თუ რაღაცა იყო და rib breakers რა ეგეთი სერიები გამოდი ხოლმე 1-2 3 ანუ მაგარი ბოჭები და ლელოს გამოღებები ანუ ხო რა გადაარჩინა ლელოს და რაც ყოველ თვეში ერთი იდეოდა ხოლმე და 12 13 და ველოდებოდი თუ გამოსულიყო ანუ ის იყო ხოლმე რა ამოღებული რჩეული ბოჭები და რაღაცები და მე მაგას უყურებდი გვიახლოვდება ძალიან საინტერესო მატჩების სერია
ვეთამაშებით Argentina 15-ს, ვეთამაშებით Portugalias და ალბათ ამ სერიებში ყველა დაგვითხრი რამდენი წელია ქართული გულშემატკივარი ელოდება იტალიასთან სახლში თამაშს. როგორ გონია? როგორი ნაკრებია იტალია? შენს გამოარჩია იტალია, ხო? რა თქმა უნდა, ეხა ყველა გამოარჩევს ეხა პორტუგალიასთან და არგენტინა 15-დან თამაში, ესე იტალიასთან თამაში ჯობია მორაგბისთვისაც ალბათ და არა, ანუ პირველს გავიარეთ არგენტინა 15-ი ესე პორტუგალიას და იტალია. ხო, რა, ანუ არგენტინა 15-ი პირველ რიგში ალბათ ბიჭებიც ესე უყურებენ, რომ ეს გასახურებელი არ იქნება ეს თამაში, ანუ ესე გასაოცარი. ადვილი და ადვილი არ იქნება, მაგრამ არგენტინა რო ეხა ძირითადად შემოადგენლობით ჩამოსულიყო თქვა და პირველი ნაკრები. ნუ სამე ნაკრები და არასდროს არ გა, ანუ მაგ განცდით არგენტინა 15, მაგრამ კარგი ის არის, რომ არგენტინა 15-თან ეკნებათ იმის საშუალება, რომ თავიანთ თამაში იპოვონ და იტალიასთან უკვე ორ მაგათ დაალაგებულები გავიდნენ რა, ჩემი აზრით თვითონაც ეგ მონახაზი ეკნებათ ალბათ მწვრთნელებსაც და მოთამაშეებსაც და იტალიას რა შეეხება, კიდე აგერ ყველაფერს უნდა მოელოდე მაგ გუნდისგან და ეხა 11 მოლოდინებინ უგვექნება ის, რომ საქართველოსი თამაშობთ კარგია და უფრო მეტი мотиваცია ჩემი აზრით ბიჭებს არ ჭირდებათ, ხვდები რა შეძახი საქართველოს ეს მაგარ სტადიონზე. დანარჩენი არც იმაში არ მეპარება, ეჭვი რომ ყველაფერს გააკეთებენ და ნახოთ, იქნება ეს იყოს ის ბედნიერი დღე, მაგრამ რეალურად ისიც არ უნდა დაგვაუწყდეს, რომ იტალია 6-0-ში თამაშობს, წელს ვალს მოუგო, არაერთხელ მოუგია თიერერთის გუნდებისთვის და ჩვენ ჯერ არ მოგვიგია, ხო და ანუ ცოტა დავიშვათ და ვისიამოვნოთ რა და თუ მოვიგეთ კიდე მაგასაც სვანაიროს დავაფასებთ. სერიის სულე გატოვა ხო ეს რეზერვა? ვალა. მე ძალიან საინტერესო ტურნი აქვს იტალიას. პირველად ალბათ თავის არსებობის ისტორიაში წამოვიდა აქეთ სათამაშოდ, ეთამაშა პორტუგალიას. ბოლოწუთზე მოუგო პორტუგალიას, აგებდა 5 წუთით ადრე თამაშს აგებდა და შემოატრიალეს. ძალიან საინტერესო თამაში იყო პორტუგალიას. ძალიან მაგარი პროგრესი აქვს ამ ბოლო 2 წლის განმავლობაში. იმის მერე რაც გავარდენილი იყო ქვედა დივიზიონში დაბრუნდა და იმის მერე მართლა სერიოზული პროგრესი აქვს. აგერ კინაღამ იტალიას მოუგო და მართლა ძალიან ცოტა დააკლდა იტალიასთან მოგებაზე. ეხა შაბათკვირას ეთამაშებიან რუმინეთს და მერე მოდიან ჩვენთან სათამაშოდ. თან ერთი კვირით ადრე ესეც ხო პატივისცემაა, როდესაც გუნდი ჩამოდის შენთან, იტალიის ნაკრები ჩამოდის ერთი კვირით ადრე, რომ ეს ყველანაირი ეს აკლიმატიზაცია გაიაროს და ითამაშოს ჩვენს წინააღმდეგ და იძახიან, რომ ჩამოსულები არიან, ჩამოდიან იმისთვის, რომ გადაგვასწრონ როგორც იქნა რეიტინგში და ყველას დაუმტკიცო, რომ აი მოკლან ყველანაირი ეს კითხვის ნიშანი იტალია თუ საქართველო ამ შემთხვევაში. ძალიან საინტერესოა ახლა შენ რაც თქვი, რეალურად ზუსტად სწორედ აღწერე სურათი, თვითონ თამაშებიც ისეა დაალაგებული, თითქოს შერჩეულია, რომ და აი საქართველოში ერთ კვირით ადრე ჩამოსა ზუსტად ისე როგორ აფასებენ ქართულ რა აქვს და ზუსტად აი იმ გარემოც სხვა სადაც მოდიან სათამაშო და იმ რეალობას რაც მოედანზე დახვდებათ. და მაგიტო ვიზახი, რომ იქნება ძალიან მაგარი თამაში. თან ბათუმში, აი მახალ სტადიონზე, ულამაზეს სტადიონზე და ბიჭებს რომ мотиваცია არ ჭირდებათ, ეხლა ეგ ვიცით და ხო, უბრალოდ ხალხმა უნდა მიიღოს, მივიდეს და მიიღოს სიამოვნება. სიამოვნება იმით, აი სიტუაციით, რა სიტუაციაც იქ იქნება შექმნილი, მოედნის გარეთ, რომ მოვიგოთ, არც არავინ შეგვიჟებს და რომ წავაგოთ, არც არავინ გაგაგდებს საერთოდ. ხო, ხო, მაგისგან ეხა ძალიან შოუს. თუ მოვიგებ ძალიან მაგარი იქნება ქართული ისტორიისთვის და მოსაგებად გადიხა ყველა თამაშზე. და ზუსტად აი იმ სტადიონზე და თუ აი სულ ყველა გულშემატკივარი ხდები 20000 კაცი იმ დროს შეავსებს და ის თანამონაწილეები ვიქნებით, კიდე უფრო მეტი რაღაც პროცენტი, უფრო მეტი შანსი რომ ეს ისტორია რაღაც, მაგრამ ნუ შევქმნით იმის იმუზიებს რომ ხო რაღაც აუცილებლად უნდა მოვიდეს არიან ეხლა აგერ არა ხო ყველა ვაღიარებთ რომ აუში არის იტალია, იტალია და სენსაციები, ანუ სენსაცია შეიძლება ისეთი რაღაც ძალიან დიდი არ იყოს, მაგრამ
ყველა თვლით, რომ იტალია არის ფავორიტი ამ შეხვედრის, თუმცა საქართველოსია თამაში და აქ მერვე ნომრებიც გაგვიგორებია მოედანზე მსოფლიო რეიტინგის, ისეთი როგორც არის სამა. აი, ჩვენს ქვევითა დივიზიონს, რა ქვია. აი, ყველაზე ცუდი შედარება რო გავაკეთოთ რა. აი, მე სამ რაღაცა სიტყვაზე ვინა მოვიდა ჰოლანდია? მე ჰოლანდია და კინაღამ თელავში ხა არა ისტორიული ამბავი გაგვიგორა აგერეს და მე წავედი და სამხრეთ აფრიკას კინაღამ პირველ ტაიმი მოუგედა. აკეთ ჰოლანდია. ო, მაგრამ ეს ხა ჩვენი აქ ყოფნა და დაუფასებლობის იყოს, მაგრამ ეხა ჰოლანდია რო ამოვიდა. და ეხა ჰოლანდიაში რომ მიგვიწვიონ ჩვენ და ანუ დაახლოებით ვიძახი, აი გართო გულშემატკივარი რომ მიხვდეს რა, ეხლა აი ჩვენ რადონეზე ხოაზე ხარ გვეწყინება იქ მარცხი, ხო? შინაგანად ეხლა ამდენი წელია ესენც ემზადებიან იმისთვის, რომ კიდე უფრო საუკეთესოები გახდნენ და აგერ ბატონო რაღაცეები ხოაზე ხარ. ახალგაზრდული გუნდებიც უკვე კარგად რაღაცეს ბოლო პერიოდში კარგად თამაშობენ და ამდენი მორაგბე ყავთ და ესე ტრადიცია აქვს და მაგარი თამაში იქნება და მე იმედი მაქვს, რომ კარგი ამინდი იქნება, რაც თავარია. 20 ამდელებს რო შევეხოთ, აგერ მე და ანტონს ახლა მიყვავდა თამაში თვითონ. კი რაღა უელს მოუგეთ ბოლოს, მეტოქის 15-იანში წავაგეთ დერეფანი და თან ორი ისეთ შანს, ანუ ორი ძალიან კარგი შანსი იყო და ძალიან ახლოს ვიყავით იმასთან, რომ უელსისთვის მოგვეგო იტალიაში და ახლა უელსის 20 ამდელებთან მოგება პატარა საქმე ნამდვილად არ არის, ძალიან რთულია, მაგრამ ბიჭებმა გადაлахეს. დღეს იყო, ხო, დღეს იცა ძე იყო, ოკეი. და ისევის ქართული, აი, ხო, რაღაც დისციპლინა რა და აი ბოლო მომენტში. ხუთქულას ვაგებთ და 5 მეტრიანში, იმას 5 მეტრიანში ბოლო გაწითლებულ დროზე აუტი აუჩი ბურთი ვერ მოიგეთ ჩვენი და ანუ და წაიგრე წახა. ხო, არა, ხო, მაგრამ ძალიან კარგი გამოჩენა. კიდე აქვს თქვენ გონი, ხო, თამაში. კი, შოტლანდიასთან აქვს და ფლირო ფავორიტები ვართ შოტლანდიასთან, იმიტომ რომ შოტლანდია იტალია მოუგო. კი, ძალიან მარტო იტალია 6-0-ზეც ბოლო ადგილზე გავიდა, ისე რომ ქულა ვერ აიღო, ძალიან დიდი ჩავარდნა აქვს, ხო, და კარგი შანსი გვექნება რომ თქვა შოტლანდიასთან. ეხლა სახელი ძალიან რთული იქნება, მაგრამ ნუ ყველაფერი ისე კარგად თამაშობენ ბიჭები, რომ ნამდვილად იმსახურებენ აი პატივისცემას, რაც მოიპოვეს უშუალოდ მოედანზე. თვითონ ხო დღეს მიყვავდა და მოედანზეც ეტყობოდა, ხო, როგორ იცლებოდა უელსელების მიდგომა დასაწყისში, როგორი იყო უელსელების მიდგომა და მეორე ტაიმში რომ გაუჭირდათ მე, ხო, რა, როგორ იყო და ტიპო ჩვენ წინ პასი რო უხაროდათ, ხო, დაგვიბარდებოდა უსტაია და რა უელსია, მაგარი საერთოდ კიდე რო ამდენი მოთამაში თამაშობს უკვე, ანუ რაღაც მხრივ ცუდია ეს, ზუსტად აი ეს პრობლემა, რაზეც ვლაპარაკობთ, რომ რაღაც ჩემპიონატი და ახალგაზრდაობა მიდის, მაგრამ ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ იქ უფრო იდებიან კარგია, რომ რეალურად ჩვენ რო საფრანგეთი არ გქონდეს, ხო, სადაც ვარ ტიპ ვერ ვიქნებოდა, შევინარჩუნებთ, ამიტომ უნდა გავუფრთხილდეთ ამ ურთიერთობებსაც და ხო რა, რო გადავხედე შემადგენლობას, უკვე იმდენი ბიჭი თამაშობს და აი ამ კარგი თამაშების მე ალბათ კიდე იმდეს ექნება საშუალება, რომ ახალ გუნდში რაღაც შეიძლება გადავიდეს ან შემოთავაზება კონდეს უფრო იმისთვის, რომ წინ წაწიოს. მე ესეთი რამე არ მახსოვს. ნამდვილად ქართული რაგბის ისტორიაში პირველად მოხდა 20 წამდელების გაფართოებული შემოადგენლობა რომ ნახე, 17 მორაგბე იყო გაფართოებულ შემოადგენლობაში, აი წინასწარო ჩამოწერეს სია, 17 კაცი იყო უკვე ლეგიონერი. 17 კაცი. საუბარია 20 წამდელში, ეროვნულში ვარ. და ხანს გაცადო ხო ფრანგებმა. ხო, რა დაახლოებით 10 წელი. ხო, და ნუ წარმოიდგინეთ, მე არგენტინამ რო გაუკეთა, ის გაუკეთა. ხო, 2007-ში, ხო. ну ისე გაირბინა ამ თითქმის საათმა და 45-მა წუთმა მართლა ვერ გავიგე და ტრადიციულად გადაცემის ბოლოს ვიტოს თავაზობთ რომ დაასახელოს თავისი 15-ეული თავისი ოცნების 15-ეული აუცილებლად უნდა კითხო იმ ახალ წურთნელი გახდი ვიტო მოდი ჯერ ამაზე კითხავ და მერე დაასახელე შენი ა 20-ების 15-ეული, ხო, აი ის 15-ეული, რომელიც რომელსაც დააყენებდი და რომის წურთნელიც იქნებოდი. მანამდე კი აუცილებლად ეს კითხო, შენი გეგმები ვიცი რომ
გუნდი ჩაიბარე, ხო და აი შენი გეგმები როგორი არის ამასთან დაკავშირებით, შენი ხედვები? უცებ ვიტყვი მაშინ ახლა. ხა. არა. საათო. მართლა მალე გავიდა ჯერ ეს საათო. ეგრე. რა ერთი ორ გადაცემას უყურე და არა მართლა და რა მე გავიდა, ესე გავიდა რა რელოდები, საინტერესო იყო თქვენთან საუბარი და მაგიტომ თქვენ კომპლიმენტი. ხო, ახალი გამოწვევა ჩემს ცხოვრებაში, იმის მერე რაც მოედანზე აღარ ვარ, რაღაც პერიოდი მქონდა ის, რომ და ჩამოყალიბებულიყავი და თან ცოტა მემკურნალა ხდები ან რაღაცა და მე რა პერიოდის მე მივხვდი ის, რომ რაგბის გარეშე არ შემეძლო რეალურად და იმ რაღაცა სიცარიელეს, რაც ამან დამიტოვა, ვერაფერ ვერ შემეძლდა და მოხდა ისე, რომ გავიარე სამწვრთნელო ფორმაციონი კურსები, წელწადნახევარი ვიყავი 16 წლამდე გუნდთან. წელს ავიღე ოქტომბერში ეს სერტიფიკატი, რითიც შემიძლია უკვე ვიმუშაო პროფესიონალ მორაგბეებთანაც დამხმარეთ და ქვევით ფედერალ ერჩი მენეჯერი და ესპუარებთანაც მენეჯერი და ასე შემდეგ. Ну, ანუ ეს პირველი რაღაცა გამოცდილების ის კონდა სამწუხაროდ იყო კოვიდის პერიოდი და აი ეს სათამაშო ის არ დაემთხვა ხო ეს შეგრძნებები და რეალურად ისე ვფიქრობდი რომ ნეტა სწორი გზით მივდივარ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი სწავლა მომიწია რა და ანუ თუ არ გისწავლია ზოგადად და იქ თან სახელმწიფო დიპლომია და აი სამფრანგულად და თანამტვინი შერყევის მერე ხო იცი 2 საათის მერე კონცენტრაცია გიჭირს და დილიდან საღამომდე და ერთი კვირა რო გრძელდება და მერე ერთი წელი რო გაიწელა და რაღაცეები რა და მოხდა ისე რომ ეხლა ბოლო 6 თვე ვიყავი ანუ რაც მოუჩსწავლას ეხლა ახალი სეზონი დეკემბრიდან სპორტებთან ვიყავი კონსულტანტი დაცვის და შერკინების მოთამაშეებს აი აუტის დამხმარე კი კლერმონში და ეხლა შემომთავაზეს წამოხსნამდე კონტრაქტი, ვიქნები 18 წლამდესთან რესპონსაბლი, ანუ ერთ-ერთი წვრთნელი, შერკინების წვრთნელი, რომელმაც უზუსტად უნდა იმუშაოს 18 წლამდესთან და 21 წლამდესთან ვიქნები კვირაში 2 დღე. ანუ ჩართული ახალი გამოწვევები ისე სადაც დავიწყე რაგბის თამაში, ანუ საფრანგეთში და მნიშვნელოვანი რაღაც ხრივი იყო, რომ მინდოდა რომ აი ის ახალი ეტაპიც მივხედავთ იმისა რაღაც სირთულეები გავიარე და უფრო მარტივი იქნებოდი რომ გამოქცეული იქი გამოქცეულიყავი და აღარ გამეხედა, ეხლა მიხარია რომ აი ისევ იმ კლუბში ვიწყებ სადაც აი პროფესიონალ დონეზე იქ რა ქვია რაგბის თამაში დავიწყე და რა ვნახოთ რა. მუდი რამდენად გეხმარება, ანუ ხა მე კი ხვდები რაშიც ასახვე, მაგრამ ანუ თვითონ გუნდი კლერმონი როგორ გიდგას გვერდში, ანუ ბიჭო ამ შემთხვევაში ეს ყველაფერი იმდენად დაუგეგმავი იყო, იმიტომ რომ ჩემი რაგბის კარიერა რომ დამთავრდა, მე გუნდიდან ისე წამოვედი, რომ მე ვიზახტი რომ რაგბი უნდა ვითამაშო, თქო, ანუ შინაგანი ის მქონდა განცდა რომ მე რაგბი არ უნდა მორჩენილიყო, ამიტომ წინა პირობა არ მქონია რომ გუნდი შეიძლება მე გვერდში დამდგეს, იმიტომ რომ შეიძლება რაგს თავი დავანებო, ანუ მაგის ზადებაც არ მქონია. რეალურად ერთი წელი ავიღე და მერე მივხვდი აი ამ ერთ წელს თავზე რომ ვეღარ დაუბრუნდი და მერე რაგსაც რომ ვეღარ უყურებდი და სოფლიოს თამაშებს არ მიყურებდი, რეალურად ანუ აღარ მინდოდა რაგბი და მერე მივხვდი რომ კი აღარ გინდა, კი არა გაბრაზებული ხარ და იმდენად მაგრა განცდი იმას რომ გინდა რომ აი ის დაკარგული გაქვს უკვე ხო რა რეალურად რაღაც პერიოდი იყო ეგ და ხო რა რა თქმა უნდა მეხმარებიან რა თქმა უნდა ისიც რომ აი ამ იმის მე შინაგან მქონდა ის განცდა რომ მინდოდა რომ მე თვითონ ჩემ თავთან დამემტკიცებინა რომ რაღაც დონეზე შემეძლო მივსულიყავი და მერე თუ დავჭirdებოდი უკვე გამეწია ის, ანუ არ მინდოდა რომ სამხრივი ყოფილიყო რა, ანუ მეც უკვე რაღაც მხრივ მომეხმარა ჩემს და რა ვიცი ესეთი ამბავი
ანუ მაქსიმალურად ვცდილობენ, ანუ რას ვიძახი, იცი, აი თუ თუ ფიქრობენ იმას, რომ შენ მაგალითად კლერმონს რაღაცა შენ რაღაცა შეც, ანუ ფაქტურად კლერმონში კი, რა თქმა უნდა, და ეხა ჯანმრთელობა შეწირე, ხო, მასე? ხო, ანუ არა, მაგაზი არ მქონია და არც გამიმახვილებია ყურა. იმიტომ რომ დაგზნობინეს, არ ვიცი, ხო, ალბათ იმიტომაც, რომ მე არ წამოვედი თვითონ ეგრე რა, მაგ იმ სიტუაციაში რა, იმიტომ რომ მე არ ვიყავი რეალურად გათვითონებიერებული, რა მჭირდა რა. მაგრამ ეხლა იმას გრძნობ, რომ თვითონ ეს დიდი ეღო წიაღა რომ მოვიდა, მას აქვს ძალიან კარგი განვითარების გეგმა, მან დაინახა ჩემი თავი აქ იმ გუნდში, სხვათა შორის ბენსონ სტელნი, რომელიც იყო შერკინების წვრთნელი, ისიც ესპოარებთან ჩამოიწია, ელვის ვერმიულენი, რომელიც ლეგენდარული რანომერი იყო ამ კლუბისთვის ისიც, და ანუ უნდა რომ აი ეს მოთამაშები, რომლებსაც რაღაცა კლუბისთვის გაუკეთებიათ, იმათი როლი მეტად გაიზარდოს აი ამ სენდე ფორმაციონის მოთამაშებთან, და ნახოთ პირველი წელი იქნება ეხლა და 24-ში იულიში იწყებს. კი. ამატებს გისურვებთ ყველა ვარიანტი. ძალიან საინტერესო გამოწვევაა და მე აი როგორც ჟურნალისტი ძალიან მიხარია, რომ თქვენი თაობის მორაგბეები უკვე ნინელ გადახვედით იმ ეტაპზე, როდესაც აი სამსვლელო შტაბი გამოცდილება გაქვთ მიიღებული, ჩვენ წინა თაობებს არ ქონდათ ხო ამის საშუალება, ვინც რა გქვს თამაშობდა, რომ თქვა საფრანგეთში წასულიყო, იქ ბევრი ვერ დარჩა, ვერ. კი, არიან რაღაცნაირი მათი დამსახურება, რომ ჯერ ჩვენ იქ მოხვდით. არა, თავისთავად, მაგრამ აი ახალი ახალი თაობები უკვე სამწვდელო საქმეში ჩართულები ხართ, ესე ახალ თანამედროვე ტექნიკას, აი ამ თანამედროვე სტანდარტებს იქ იღებთ უკვე და ძალიან საინტერესო იქნება წლების მერე, როდესაც დააგროვებთ გამოცდილებას, თქვენი ხილვა უკვე სანაკრებო დონეზე, როგორც სამწვდელო, და აი რასაც საუბრობდით, რომ აი გამოცდილი მოთამაშეები, რომლებმაც იციან, რაც განიცადეს ის, რაც ქონდათ უკვე როგორც თვითონ მოთამაშეს, ნაკრების მოთამაშეს, მე უკვე სამწვდელო შტაბში და ზედმეტი ახსნები რო არ არის საჭირო და ზუსტად რო იცი, რომ ის იმ მომენტში რას გძნობს, რას განიცდის და იმის გადატანა უკვე ძალიან ბევრად უფრო მარტივია, რაც პრინციპში ფრანგებმა გააკეთეს და სხვებსაც ბევრს გაუკეთებია და დანერგილი სისტემაა. სიმბოლური 15-ეული, კი. აი რთული მომენტია ხოლმე, ხო? არა, თუ ესე ადგილი. ვისაც ჩემპიონი. ან ქართელები არ უნდა ჩავოსოთ, მაგაზე შევთანხმოთ. არა, როგორც კი, როგორც. იმიტომ რომ ეხლა პირველ ხაზში იმდენი ხარ მოდერო არ როგორც გაგი. ვიღაცას უეჭველი გამოვტოვებ და თან ისეთი პონტია ჯერ სამებს რო თავი დავანებოთ, ყველა პირველი თითქმის ჩემი ახლო მეგობარია და ვერცეც ვერ ვაწყენი. ბიჭო, ქართველების გარეშე მაშინ. პირველ ნომერზე დავაყენოთ. ვინ დავაყენოთ? ანიც ქართველი რომ ახსენდება. ბიჭო, არ არის უბრალოდ. ფრანგისაც ქართველები ახსენდება თქო, სულ არ იმიტომა. კაი, ორი ნომერი. კაი, სამი ნომერი. ორი ნომერი იყოს რა ერქვა ზელანდიის პატარა მიალამუ, ხო, მიალამუ ისეთი, ხო, იცი? სურობოლომდე კაცი იყო. პირველი ნომერი იყოს სამხრეთ აფრიკელი რო იყო. დიდი. ხო, მელოტი რა ქვია. ოსტურანდი. ოსტუანდი. სახელებში მაგრა უჭედავ ეხა რო იცოდეთ ისედაც ეგრეა და ცოტა უნდა დავეხმაროთ. სამზე ალბათ ჰეიმანი იყო, ხო? ეს ახალზელანდი. სოფლიო დონის ქართველები გავიარეთ. ეხლა 4 და 5 ალბათ აი წეღა რა ვთქვი რა, მე იმ დროს როცა დავიწყე რაგბის ყურება იყო ალი ვილიამს და ალი ვილიამს მაგ ისეთ რაღაცები გააკეთა, რაღაც ფეხი შეაცურა და რაღაცები თამაში და მეორე ხაზებზეგან მაშინ წარმოუდგენელი იყო, მოდი ერთი იყოს ალი ვილიამს და მეორე იყოს ბაკის ბოტა. კი ბატონო, დავაბალანსოთ.
მესამე ხაზელები ერთი ექვსი კოლინსი იყოს უეჭველი, რვა ლაუაკი იყოს და შვიდზე დავაყენებ მაქოლს პატივს, გაიგე? მაგრამ მე უფრო მომწონდა სხვანაირი მოთამაშები, მაგრამ მაქოლს პატივს ერთი რო ეგეთი ყოფას. ვინდა გვშა 10 ნომერზე? 9 ნომერი. 9, 9 ნომერზე. დუპონი. არ ვიცი, განსაკუთრებულია დუპონი 10 ნომერზე. ვილკინსონი დავაყენოთ. მაინც მომწონდა ისეთ ბოჭობს აკეთებდა, რომ ან ყველაფერს რო თავიდანე, მაგრამ ან კარტერი უნდა თქვან და მე ვილკო ვარ უფრო. 12 მანონუ სონიბილ დავაყენო. შეურწყვი ხარ. შეხარ წუწნები. აი სოფლიოზე მანონ სონიბილს დავაყენებდი, აი მაგი, აი ჩემპიონები რო გახდნენ, მაგ პანდე იმას რა ქვია, წყილს. ერთ კრაიზე ჯონალომს დავაყენებ, მეორეზე შეინ უილიამს დავაყენებ, დავაბალანსებ. გაგიხარდა ოელსელი თუ არა? აა თუ საიდან? მე მგონა ნაპოლეონი ნალაგას დააყენებდი. არა, არა. ან იმას რა ქვია, ტუკირს დავაყენებ მაშინ, ან სეილორი რო იყო გასოს. კი რა, სეილორი. გამიკვიდა სივატორო არ თქვი? სივატო არა, ხო ეხლა მაინც. აი სივატოს დავაყენე. უცნელია ვიგო. გაუტყდება. თურა. სიტი. 15-ზე ინგლისის 15 რობინსონი, ხო ჯეისონ რობინსონი, პატა შიდაფინდა. რა დავაყენებ, არ ვიცი ეგ არის. შვენიერი რა. შვენიერი 15-ეული გამოვიდა. დაღლილი 15-ეული. 2 საათის თავზე შედგა მაინც. ზუსტად 2 საათი. კი, შვენიერი გაცემა გამოვიდა. ძალიან ბევრ საინტერესო თემაზე ვისაუბრეთ. მაყურებელსაც იმედია მოეწონა ეს ყველაფერი. დიდი მადლობა ვიტო, წარმატებას გისურვებთ, ჯანმრთელობას გისურვებთ პირველ რიგში. წარმატებას გისურვებ იმ შენ წამოწყებულ საქმეში, ახალგაზრდულ გუნდებში. ყოველთვის გაგვიხარდება შენი ამბების მოსმენა, შენი კარგი ამბების გაგება. ანტონ ფეიქრიშვილი, გიორგი ბარბახაძე, ვიტო კოლილიშვილი ვიყავით თქვენთან ერთად ძვირფასო მაყურებლებო აი ამ თითქმის 2 საათის განმავლობაში და ნამდვილად დაგვეფიცება, რომ ვიღებდით ძალიან დიდ სიამოვნებას აი ამ ყველაფრით, აი ამ დაბრუნებით ახალი სტუდიით, ვიტო კოლილიშვილის მასპინძლობით. მადლობა ვიტო, ვიცი რა ძნელია, ხა ჩამოსული ხარ ცოტა ხნით შესვენებად და ესე დრო რო გამონახო ჩვენთვის, მაგრამ არ დაიზარე, მოხვედი და გადაგვეხადოს რამენად პირიქით. მადლობა თქვენ და ესე გააგრძელეთ. კიდევ ერთხელ გილოცავთ ახალი სეზონის დაწყებას და ამის მერე კიდევ უფრო გიყურებთ. დიდი მადლობა. მადლობა, მადლობა, დიდი მადლობა. აი ესეთი გამოვიდა ჩვენი გადაცემა, ჩვენი დაბრუნება ესეთი იყო. ჩვენ მშვიდობიან ღამეს გისურვებთ და გემშვიდობებით.